მოგესალმებით ძვირფასო მაყურებლებო ეთერშია სალტე დღეს ჩვენ ქალბატონ თინა თაფურიასთან ერთად ვისაუბრებთ იმ პარადოქსალურ სიტუაციაზე რომელიც შეიქმნა საქართველოში თემ სოფლიოში და საქართველოში ამ პანდემიასთან და ამ პანდემიასთან დაკავშირებით ჩვენ ჩვენი გტკივა ჩვენი ვითარება თუმცა ამავე დროს ვადევნებ თვალყურს რა ხდება სოფლიოში და განსაკუთრებით ესეთ დავარქვა წითელ ზონებში დავარქვათ რაღაცა ეგ განგაშის ზონებში როგორც არის მაგალითად ავსტრალია და ამერიკის დემოკრატიული შტატები ასევე იტალია სადაც რაღაც სრულიად ფანტასმაგორიული პროცესები ხდება რომელიც გადის ადამიანის წარმოსახვის ფარგლებიდან მე ვიტყოდი ასე თუმცა არც ჩვენ ჩამორჩებით ახლა ამ შიზოფრენიულ მოვლენებს სამწუხაროდ ჩვენ შევედით რაღაც სტადიაში რომელიც არც ერთ ფანტასტს არც კი მოლანდებია მოდი ესეც უნდა ვთქვათ არც კი ეყო ფანტაზია ესე იგი ადამიანს რომ არც ერთ ადამიანს არ ეყო ამის ფანტაზია და ახლა ცნობილ ტვინდემიას გავიხსენებ ესე იგი ჩვენ რას ამბობთ საქმე რომ ეს ეპიდემიოლოგ წინასწარმეტყველები წინასწარ გვიანონსებენ რა როდის რა ტალღა უნდა დაიწყოს მე მათ დავარქვი ახლა მარინისტები ანუ ესე იგი აი ხო იცით მარინისტები აი ზღვის პეიზაჟებს ხატავდნენ აი მაგალითად ახლა ან გამყელიძეს მე მაგალითად აი ვაზოვსკი შევარქვე მეცხრე ტალღა რო მეცხრე ტალღას ველოდები დიახ დიახ მეცხრე ტალღას ველოდება და ნუ ახლა ერთის ხრივ ეს რა თქმა უნდა კომიკური არის მაგრამ როდესაც ეს კომიზმი ასეთ უკავშირდება ადამიანის სიცოცხლეს უკავშირდება ადამიანის კეთილდღეობას უკავშირდება ცინიზმს ტყუილს და ყველაფერ დანარჩენს და ასევე ადამიანების უზარმაზარი მასების ესე იგი ასეთ მოტყუებულ და მოხიბლულ მდგომარეობაში ყოფნას რა თქმა უნდა ხა ჩვენ შეიძლება ისინი ღმერთები დაგვცინოდნენ მაგრამ ჩვენ ადამიანებს არ გვეცინება ახლა გადავიდეთ ესე ვთქვათ აი ამ პანდემიის სცენარს და ხალხის დაზაფრვის დაზაფრას ყავდა თავისი ასე ვთქვათ ვარსკვლავები ესენი გახდათ ნუ ცნობილი მუშკეტერები რომელიც რომელთ ერთ წარმოადგენენ კვლავ ამოვიდა ამჯერად კუბო არ უხსენებია იმნაზე განსაკუთრებით ფაუჩისთან შეხვედრის შემდეგ შთაგონებული ჩამოვიდნენ სერგეენკო ეს რა ქვია ეს იმნაზე და გამყრელიძე და ამსონები და ესე იგი დაიწყეს კვლავ ხალხის დაზაფრვის გაძლიერებულად წარმოება და ერთ-ერთი ამათგან ერთ-ერთი ესე თქვა კოვიდ ექსტრემისტი გახდათ ბატონი ფხაკაძე ახლა აქ პარადოქსი რა არის რომ ჩვენ ვინც კითხვებს ვავდით ვინც ვამბობდით რომ ну რაღაცა არ არის წესრიგში ჩვენ რატომღაც გვიწოდეს ესე იგი რაღაც სახელი მოიგონეს ანტივაქსერი ხო და რაღაც შავი პიარი აწარმოებს თქვენს მიმართ ჩემს მიმართ ყოველას მიმართ აწარმოებს შავს მე განსაკუთრებული ხო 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 იქ არის ესეთი კლასტერები შეიქმნა რომლებიც დარწმუნებულები არიან რომ თვითონ არიან მართლები და სხვები ბნელები ახლა მიასედი რო არიცის ადამიანმა იმის რაც დაუშვათ ну მე ჩემ თავზე არ ვლაპარაკობ მაგალითად თქვენ იცით ან კიდე სხვა ადამიანებმა ვინც რაღაც კითხები დასვეს აი ესეთი ადამიანები გაერთიანდებიან ხოლმე და ერთმანეთში და მოილაპარაკებენ რომ არიან ჭუიანები და პროგრესულები და სხვებს ეძახიან ბნელებს მე ასედი რო არიცენ და საერთოდ გამყრელიძის ორატორიის გარდა არაფერი არ გაუგიათ ამის შესახებ აი ესეთი ადამიანები სამწუხაროდ თუმცა მათ არ უთმო მიაქციო ყურადღება ასეთი ადამიანების ჰიპნოტურ მდგომარეობაში ყოფი ადამიანების ლაპარაკს ეხლა აგერ ფხაკაძის ცნობილ ვიდეოს უყუროთ ხომ ანუ ესე იგი დიახ ჩვენი კომენტარები გავაკეთოთ და მე კი ბატონო მე ხო რამე ემთხვევა ეხლა რა არის აი ამ პანდემიის დროს ჩვენ გადავაწყდით იმას რომ ძალიან ბევრი ტერმინი სამეცნიერო ტერმინისა განმარტებითი ტერმინის ცნება შეიცვალა კიდევ პანდემიის პარამეტრები შეცვალეს და უამრავი რაღაცა და მე როგორც ხედავ ანტივაქსერი ეს იყო ესეთი ტერმინი მაგრამ დღეს მას სხვა დატვირთვა მიიღო შეცვალეს ანუ ამოტრიალდა ყველაფერი დღეს მე რასაც ვუყურებ ანტივაქსერი მე როდესაც გამომაცხადა ქალბატონმა თამარმა შენ გადაცემის მერე ანტივაქსერების ლიდერად და ფხაკაძემ გამომაცხადა ლამის ალ-ქაიდას ხელმძღვანელად და რაღაც სექტის
იმის მერ დამინტერესდი, ნუ რა არის ეს ანტივაქსერი და ჩავხედე ყველგან ყველა ლექსიკონში განმარტებითში და ეს არის ადამიანი, რომელიც საერთოდ ვაქცინაციას უარყოფს და მის დამსახურებებს. მაგრამ დღეს ეს შემოტრიალდა. ეს ხდება. დღესდღეობით ეს არის ადამიანი, რომელსაც აქვს შეზარჩუნებული საღი აზრი, ანალიტიკური აზროვნება, აქვს გარკვეული ცოდნა და აქვს იმის ნება და იმის შესაძლებლობა და რისკი, რომ დასვას კითხვები, კითხვები, რომლებსაც არ არის გასამური პასუხები. აი ეს არის დღეს ანტივაქსერი. ანუ მე მაშინ ვამაყობ, რომ ანტივაქსერად მაღიარეს და მითუმეტეს ლიდერად. Და მინდა, რომ ჩემ გარშემო შემოვიერთო ის ადამიანები, ვისაც გააჩნია აი ესეთი საღი აზრი და სიამოვნებით მივიღებ ამ რეგალიას ამათგან. Ასე რომ მეგობრებო, ნუ გეშინიათ, ნუ ხართ შეურაცხყოფილები, ერთი ის მოხსენდება ჩემ ახალგაზრდობაში ვისხებით, ფეისბუქით, ერთ ჩვენ მეგობართან და შემოვიდა მისი მეზობელი ბავშვი. Და უთხრა რომ შენი შვილიო გიაო სომეხს მეძახისო. Მე შენ ქართველი დაუძახეო. მეძახი, მაგრამ არტირისო. დაახლოებით არ ეს მეძახი ვარ და ამწიდა. Ნუ გესყინებათ, რომ ანტივაქსერი დაგიზახო. Ანუ ეს გაშია როგორ მიიღებ, არა? მეცო ქართველოს ვეძახი, მაგრამ არ წინსო მასო. აი დაახლოებით ეს ის არის. სიტუაცია. ის ტერორი, რომელიც და ის დევნა, რომელიც მე მომიწყვეს, არ ვიცი, მე მგონი ყველაზე დიდ პოლიტიკურ მტრებს არ აქვთ ესეთი ყურადღება მიქცეული. რაღაც აუცილებლებს აწყობენ, მაგრამ მე რეაქცია არ მაქვს, იმიტომ რომ უბრალოდ არ ეკითხობ და არ ნახულობ და ნუ რას მეტი მესხმიან თავს, მეტად ხვდები, რომ ესე იგი ძალიან საჭირო საქმეს და სწორ აქცენტებს ვაკეთებ. ბატონო. ამდენად ხოდა მაინტერესებს რატო არ ანტივაქსი? ამათი გაგებით, აი ძველი გაგებით, ახალით გასაგებია. ესენი რატომ ეძახიან? როცა მე ვკითხულობ დამიდონ დოკუმენტები, რო ითხოვნენ, რომ დადეწყაროები. დადონ წყაროები, დოკუმენტები, კვლევების. რას აკეთებს? ორსულებს რო მიერეკებიან, რომ მოდით, მოდით ეძახიან. სად არის კვლევები? სად ვინახა ორსულზე როგორ მოქმედებს? როგორ მოქმედებს ნაყოფზე და როგორ მოქმედებს შთამომავლობაზე? ამას ჭირდება შთამომავლობაზე გამოკვლევა, ჭირდება თუნდაც ცხოველებზე გაკეთებული 4-5 თაობა, ხომ არ დაიბადა სიმაღლეები და რა დაემართათ. ეხლა დაიდო კვლევები იმის შესახებ, რაც ყველასთვის ხელმისაწვდომია, რომ დედის ერძით გადადის აი სპაიკ ცილები, ეხლა აპარატი არის RNA ვაქცინებზე და DNA ვაქცინებზე. არ არის გაკეთებული, რადგან ეს არის RNA ლაპარაკი ამაზე და არ არის ეს უბრალო ვაქცინები, აქ აუცილებელია იყოს ტოქსიკოკინეტიური გენეტიკური ვაქცინა. სად არის ეს? ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ ორგანიზმში რომ მოხდება, სად მიდის და რას აკეთებს აი ეს? ვიცით, არ ვიცით. თუმცა დაიდო ერთეული კვლევები, რომელიც შეზღუდული არის გავრცელების მხრივ, რაც მისაზრდომი არის საკმაოდ ცოტა, მაგრამ უკვე არის, რომლებიც ამტკიცებენ იმას, რომ ის გადის ყველანაირ ჰემატოენცეფალურ ჯებირს, გადის პლაცენტარულ ჯებირს, ხვდება ნაყოფში, ხვდება ყველა ორგანოში და იქ იწვევს კუმულაციას, იქ გროვდება. გროვდება, აკუმულირდება. და შემდგომში რას გამოიწვევს ის? ეს კიდე კვლევის საგანია, იმიტომ არ ვიცით. თუმცა ისიც დაიდო უკვე და ოფიციალურ საიდებზე არის. საკმაოდ ბევრი შემთხვევები არის, უკვე აღწერილი 100-მდე შემთხვევა არის, როდესაც ბავშვი, ძუძუმწოვარა ბავშვი დაზიანდა დედის ასრის შემდეგ რძის მეშვეობით. სხვადასხვა სახის დაზიანებები არის აღწერილი. ეს ყველაფერი გასათვალისწინებელია და ბუნებრივია, რომ ებადება კითხვები, როცა ეს ყველაფერი ვიცი, ხო? ხა, რო იძახიან, რომ უნდებელია და მოდით აისერით, რის საფუძველზე ამბობენ ამას? ეხლა ამ შემთხვევაში, როცა გამოდიან ჟურნალისტები და ამბობენ, ძალიან ცუდია. მათ პასუხისგებლობა არ ეხსნებათ ამიდან, მაგრამ როცა ექიმები გამოდიან და იგივეს იმეორებენ, ეს უკვე ცოტა სხვა კვალიფიკაციას იღებს. მე არ მინდა რომ რაღაც უხეში სიტყვები ვიხმარო, მაგრამ ცოტა მეტად უნდა დაფიქრდნენ ალბათ, რას აკეთებენ, რომ ექიმის ჯერა ადამიანს. მაგრამ ნახეთ რას მივახციეთ, რომ მთელი შემოტევა არის ექიმებზე, იმიტომ რომ ექიმების ესეთი საქციელი, ეს კონფორმიზმი ესეთი, ან უცოდინარობა, ორი მომენტია, ხო? ვინც იცის და არ აღებს მას კონფორმიზმია, ვინც არ იცის და ისე გამოდის და უბრალოდ ენდობა ვიღაცის ავტორიტეტს, ნუ ეს უცოდინარობის გარდა ამინდობა, რომ ამინდა რომ უვისობათ. თუმცა ახალგაზრდათაობის ექიმებში უვისობასთანაც გვაქვს საქმე, იმიტომ რომ მათ არ იციან არც ეპიდემიოლოგიის საწყისები და არც იმუნოლოგიის. აი აქ მინდა ასეთი რამ ვითხრათ, რომ არიან ცოცხალი იმუნოლოგები, თუნდაც ბატონი ნოდარ გოგებაშვილი, რომელიც არის დამფუძნებელი იმუნოლოგიის და
ამირან გამრლიზი პედაგოგი, ასევე ჩემი პედაგოგი, მე მასთან კონსულტაციებს გავდივარ მუდმივად და სხვა იმუნოლოგებთან, რომლებიც არიან გაოცებულები იმით და კითხულობენ, რომ ახალი ტიპის იმუნოლოგია შეიქმნა თუ რა ხდება, ხომ არაფერი გამოგვეპარაო. Იმუნოლოგიას თავისი კანონები აქვს და შეიძლება გინდა ფული გადაიხადე, რა გინდა ფული კოლევები შეუკვეთე და რა გინდა მოისყიდე ვინმე. Რა არის იმუნოლოგია? ეს არის მეცნიერება, რომელიც სწავლობს ადამიანის იმუნურ სისტემას და მის მასზე სხვადასხვა ფაქტორების გავლენას, მათ შორის ვაქცინების, ხო? და ის პასუხი ორგანიზმის ყოველთვის არის ერთნაირი, ხო ესეა? დარღვეულია ყველა პრინციპი იმუნოლოგიის, თუნდაც ის, რომ არ უნდა აიცრა, როდესაც არის ეპიდემია, ყველანაირი აცრა ჩერდება, მათ შორის ავალდებულო აცრებიც კი ჩერდება. რა თქმა უნდა. რატომ? იმიტომ, რომ ავხსნი ამას ორი სიტყვით, იმიტომ, რომ როდესაც ადამიანს აქვს არასპეციფიური იმუნიტეტი, ანუ იმუნიტეტი, რომელიც რეაგირებს ყველაფერზე და არის უნივერსალური. Ის ვირუსი მოვა, ბაქტერია მოვა, კოვიდი მოვა, გრიპის ვირუსით რომელი იქნება, ნიშნის მნიშვნელობა არა. ის რეაგირებს იმ აგენტზე, იმ პათოგენზე, რომელიც იმ მომენტში მოვიდა. როდესაც ჩვენ უკეთებთ რაღაცაზე აცრას, კონკრეტულად ამ შემთხვევაში კოვიდის წინააღმდეგ გაცრას, ის გამოიმუშავებს მხოლოდ სპეციფიურ იმუნიტეტს და მთელი მისი ყურადღება არის გადატანილი აი ამ სპეციფიური შექმნაზე, ანუ კოვიდის ვირუსთან ბრძოლაზე, არის მისა თამაში ამაზე. ამასობაში სხვა ვირუსები გულაობენ, მით უმეტეს სეზონი მოდის, ახლა გრიპების და პარაგრიპების მოვიდა უკვე და აქ არის. Да, როცა გვიანოსებენ, რომ მეხუთე ტალღა მოდის, რა ხდება? ამაზეა ტვინდემია, ზუსტად მაგითო გამოაცხადეთ. მოდი გავაანალიზოთ, რა ხდება? ესე იგი, ადამიანი ხდება სხვა ვირუსების და ყველა პათოგენის მიმართ მოწყვლადი. კიდე პლუს გავითვალისწინოთ, ჩვენ ორგანიზმში არის 2-ნახევრიდან 7 კილოგრამამდე პათოგენი. ვირუსების, მიკრობების, ჭიების და ასე პარაზიტების სახით, ხო? შეიძლება ისინიც გააქტიურდნენ ამ დროს, როცა მხოლოდ ამისთან, ანუ შინაგანი ბალანსი ირღვევა. ჩვენ თუ დავდივარ ჯანმრთელები, ეს არ ნიშნავს, რომ ეს პათოგენები ჩვენ ორგანიზმში არ არის, ისინი არიან, ოღონდ არიან დაბალანსებული ერთმანეთთან რაღაც. თავისი ქურდული მდინარეობს შიგნითაც და ბზოლას საფუძველზე ბალანსია, რაც გარეთ არის, შიგნით არის. და შენარჩუნებული არის ჩვენი ჰომეოსტაზის საშუალებით და ეს ყველაფერი იმუნური სისტემა ამას ამბალანსებს და ესე მაშობა. რატო არ მოხუც ადამიანს უფრო მოწყვლადები ხდებიან მოხუცები, იმიტომ რომ მათი იმუნიტეტი უკვე ვარდება და ეს პათოგენები უფრო წამოყოფენ თავს, ხო? აი თქვა ჰერპესი და ზოსტერი და ეს რატო ემართებათ? იმიტომ კი არის რაღაცა მოვიდა, იმიტომ რომ ის გააქტიურდება და აღარ ერევა. ამ შემთხვევაში როცა ეს გრიპები იწყება ახლა, იწყება რა? გრიპი მოდის, მით უმეტეს ავირუსი, რომელიც საკმაოდ აგრესიული არის ხოლმე, მოდის და ჩვენ ვრჩებით მისადმი მოწყვლა მდგომარეობაში. მოწყვლა დაუცველები მისადმი, არა? და გვემართება ეს გრიპი. ახლა მოიგონეს ახალი ტერმინი, ამიტომ ტვინდემია და დაილოცა ქართული ენა. და ბატონმა ამირან გამყრელიძემ არაჩვეულებრივი ტერმინი შემოიღო, ტვინდემია, რომელიც პირდაპირ ასახავს იმ სიტუაციას, რაც საქართველოში ხდება. ანუ ამდენი ტვინის გამორესხვის შედეგად ჩვენ მივიღეთ ტვინის დეფიციტის ეპიდემია, ანუ ტვინდემია. ტვინ გასაგებია ინგლისურად ეშხეს როგორც ორმაგი, შეტყუპებული, მტყუპების პანდემია. Да ჩვენთან ეს არის ნამდვილად ძალიან სწორი, დიდი მადლობა ბატონ ამირას, ტვინდამის მდგომარეობაში ვიმყოფებით. ეხლა რა შეიძლება შეერთვი რაღაც მდგომარეობაში შესული საზოგადოება? იცი რა, აქ იმდენ შიზოფრენიის მომენტი არ არის. შიზოფრენიას უფრო მაინც რაღაც ახასიათებს, უფრო მეტად ინტუიციის გაღვიძებას ახასიათებს, მეტი აგრესიულობა. აქ ცოტა სხვა ისაა. ჩვენ გვაქვს ავტომატური კონფორმიზმის მდგომარეობა. ყველას გონია რომ ეს არ შემეხება. ეს შემოფარგვის ის არის, ეს ფსიქოლოგიაში ეს ტერმინი არსებობს. ანუ უბრალო კონფორმიზმი კი არა, ავტომატური. თუმცა შენ კი ხედავ რაც ხდება, მაგრამ გონია რომ არ შეგეხება ეს. და აი ჩემი სხვისი ჭირიღობის ჩხირია, ხო, ვამბობენ დაახლოებით აი ეს ეს არის შიზოფრენიასთან ერთად. ესეც არის, ესეც არის. მაგრამ უფრო აი ეს ფორმა სოციალურად აი ეს ფორმა პრევალირებს, ესე ვთქვა და ნუ საოცარი შიშია, იმიტომ რომ წელიწად ნახევარი, მეორე წელიწადია იმყოფებით გამუდმებული სტრესის და ფსიქოლოგიური ტერორის და წნეხის მდგომარეობაში და ყოველდღე გვიანოსებენ აი ეს დღეები, მაგრამ თინდენ და გვიანოსებს, რომ ამას გიზამთ, იმას გიზამთ, ჩაკეტავ თუ არა ის რების უყველა 100% უნდა იყოს ასრული და ასე შემდეგ, ხო? აი ხა მე მითხა ესეთი რამ კითხოსო. აი ის ელემენტარულად რა კითხებსაც ვამ, ხო? სად არის კრევები ფერტილობაზე, ანუ მოქმედებს თუ არა უსრულობაზე?
შვილოსნობაზე უკაცრავად მოქმედებს თუ არა ონკოლოგიური დაავადებების გააქტიურებაზე ან წარმოქმნებაზე, ანუ არის არ თუ არა კანცეროგენული, არის თუ არა ტერატოგენული და მუტაგენული, აი ეს კითხვები არა. Amaze პასუხი არ აქვს. Არავინ არაფერი არ იცის. Დრო არ არის საკმარისი გასული, გასაგებია, მაგრამ თუ დრო არ არის გასული და არ ვიცით და ეს ვაქცინა არის ექსპერიმენტული, რასაც მე ვამბობდა. Რჩება პირდაპირ უწერიათ ამათ. Თავიანთ ჯერ წარმოცა წარადგინეს ეს დოკუმენტაცია სალიცენზიოდ. Უბრალოდ სალიცენზიო და საავტორიზაციოდ არ წარუდგენიათ. Წარადგინეს დოებითი ნებართვისათვის. ეს სხვადასხვა რამეებია. Ის პირდაპირ უწერიათ, რომ 2023 წლის მაისამდე ისინი ვერ გაგცემენ პასუხს მათ უსაფრთხოებაზე და ეფექტურობაზე, არა თუ ტერატოგენობაზე და მუტაგენობაზე, უსაფრთხოებაზე. უსაფრთხოებაზე. 23 წლის მაისი არ მოსულაჯერ, მიუხედავად ამისა ფაიზერმა უკვე აიღო ავტორიზაცია, მიიღო, არა? უკვე რამხელა დარღვევა, მაგრამ ხალხმა ეს არ იცის. ეს ვიცით მე შენ და რამდენიმე ადამიანმა. Да, ай амас რომ ვამკიცებ, სულ მიწერენ ფაქტჩეკერები და ბლოკავენ, იმიტომ რომ მე თურმე ვამბობ ტყუილს, რომ ეს არის ექსპერიმენტული ვაქცინა. აბა მოდი ვნახოთ, რას ამბობს მათი ექსპერტი. ბატონი ფხაკაძე. ბატონი ფხაკაძე, რა საინტერესოა, ეს ერთ-ერთი ისეთი ის არის. მე ანტივაქცერი ვარ. ის ექსპერტია. დიახ, ის ექსპერტია. როცა მე ამ დროს ექსპერტად ავჯდო საბჭოს სპეციალისტების ყველა ვაქცინები AstraZeneca-ს შორის ეს არის ექსპერიმენტული ვაქცინა. ექსპერიმენტული ნიშნავს რა, რომ ბოლომდე ჩემო ბატონო რაღაცა იქ არ არის ესეთი და შენ ექსპერიმენტულ ვაქცინაზე ვერს დააძალებ, კანონით ისჯება სხვათა შორის და შენ ვერც მოუწოდებ და კიდე ფულის მიცემა, საერთოდ ბიოეთიკა რა არის, რომ შენ უნდა აუხსნა, რომ ჩემო ბატონო ეს არის ექსპერიმენტი, ეს არის ეს ქვეყანაში იწება ნოემბერში ჩინური ვაქცინებით ვაქცინირებულების COVID აფეთქება. ყველა ვაქცინები AstraZeneca-ს შორის ეს არის ხალხის მტერი და ბნელი და მკვლელი და რას არ მოგვეძახიან ანტივაქსერებს, თუნდაც ანტივაქსერი და ის ექსპერტი, მხოლოდ იმიტომ, რომ ის ბილ გეიცის დაქვემდებარებაში მუშაობს და ხელფას იღებს ძალიან დიდს და მე ამას ვაკეთებ მხოლოდ ჩემი ენთუზიაზმით და არანაირი მოგება აქედან არ მაქვს, ხო, პირიქით. ყველაფერი დავკეტე, ყველაფერი გავაჩერე, ყველაფერი გავაუქმე. მიღება კი არა, ტელეფონზე რომ პასუხი ფიქას კი ფრთხილათა ვარ, იმიტომ რომ იქა ჩასაფრებულები არიან, რამე აბა არჩევას მივცევ ადამიანს. და იმასე გადაობენ, რომ ადამიანს ვეუბნები, რომ იცი რა, ბროწეულის წვენი მიიღე COVID-ისგან, კარგად იცავს, რაც კვლევებმა აჩვენა ამერიკელებმა. ხოღნოშოს კომპოტი დალიე ბევრი და იურიანი ჩაი და ამაზე გადაობენ. და იმის იქით რჩევებს ვერ ვიძლევი. მე თუნდაც რომ ვთქვა, პარაცეტამოლი მიიღე, შეიძლება დამიჭირო, იმიტომ ჩასაფრებულები არიან, ხო? კი ბატონო. მე თქვენ რომ უფლება არ აქვს და პროტოკოლი დაარღვიე. Ну, მაგ თავიანთი პრეროგატივაა. მაგრამ აბატონო, მათი ექსპერტი ამბობს იგივეს. ეხლა რატო იმალება, რომ ეს ვაქცინა არის ექსპერიმენტული? ყველა ვაქცინაზეა ლაპარაკი. იმიტომ რომ როდესაც ექსპერიმენტი ტარდება ადამიანზე, მას იცავს ხელშეკრულება, რომელიც უნდა იყოს დადებული ექსპერიმენტატორსა და ამ ადამიანს შორის. ანუ ის არის გამოსაცდელი კურდღლის ვარიანტში, ხო? და მას უნდა ქონდეს ხელშეკრულება, რომ რამე თუ მოვა, ვინ დაისავს, ვინ უმკურნალებს, რა კომპენსაციას მიიღებს. გარდაცვალების შემთხვევაში მისი ოჯახის მიმართ რაკმედებები იქნება და ასე შემდეგ, მაგრამ ეს ძალიან ძვირი დაჟდება. გაცილებით მარტივი არის ის, რომ ეს გამოაცხადო არა ექსპერიმენტულად, მაგრამ ხომ ისინი რომ ეს დაჟადია, აქ ნიურნბერგის კოდექსი სპეციალურად მაგისთვის არის შექმნილი, რომ ეს ფაშისტებმა გააკეთეს და ექსპერიმენტები ატარეს აი საკონცენტრაციო ბანაკებში, იგივე არ განმეორდეს ოდესმე კაცობრიობაში და ეხლა ეს მეორდება მასშტაბურად 7 მილიარდ ადამიანზე, ხო, თუ 7 მილიარდი. კი, კი, 7-ზე 8-მდე არის. 8-მდე ვარ, ანუ მასიურად და ნუ შეიძლება. დედამიწაზე. დედამიწაზე, ანუ ყველაზე, ხო? კაცობრიობას უტარებენ ექსპერიმენტს. ექსპერიმენტს. გენურ თერაპიას. გენურ თერაპიას. ეს კიდე სხვა თემა როს არის გენურ თერაპია. როცა არაფერი ცნობილი არ არის. ამიტომ არ ვერ გეოვნებიან პირდაპირ, რომ ეს იყოს ძალდაწანებითი და იყოს იზოლებითი და სავალდებულო. ამიტომ რომ ათასნაირი ხრიკებით ხან ლატარეას თამაშობენ, ნაგერ ხან სამსახურებიდან მოხსნით ემუქრებიან ადამიანებს და უამრავ რაღაცას იგონებენ, ხო?
ეხლა უკვე გადაწყვიტეს, უკვე დაიწყო ესეთი რო კაცრ ზომებზე საუბარი. ხის ზომებზე. ხის ზომებზე რავსერბიენ კონტრა და ეს სწორედ ფაუჩისთან და SDS-ის სხვა წარმომადგენელ შეხვედრის მერე დაიწყეს. რა თქმა უნდა, ფაუჩმა უზარმაზარი ფული გააკეთა ამაზე და მას სამეცნიერო ისიც აქვს, რა თქმა უნდა, აქ ინტერესის, რომ აბა რა გამოვა სხვადასხვა ვაქცინები, როგორ რეაქციას მიცემენ. მიუხედავად იმისა, რომ მათ არ ისინი, რომელი ვაქცინა რამდენხანს იმუშავებს. აგერ იგივე ფაკაზე ამბობთ, რომ ჩინური ვაქცინა ეს არის წყალი, გინ განიკეთებია, გინ დაрауდა. ეხლა ნახეთ რა ხდება, ყველას მიუხედავად იმისა, რა აქვს მანამდე გააკეთებული, ბუსტერის სახით უნდა გააკეთოს თუმცა ფაიზერი. რატომ? იმიტომ რომ ფაიზერი არის ყველაზე აგრესიული გენური ინჟინერიით ჩარევა ადამიანის ორგანიზმში, ხო? და ის დამტკიცებულია მიკრობიოლოგებმა, ვირუსოლოგებმა, ყველა მისია, რომ ეს RNA ვაქცინა მოქმედებს ადამიანის DNA-ზე. აი როგორი მოქმედებს და რა ინფორმაცია შეიყვანენ? ეს გენომის მართვის ოპერაციული სისტემა უწოდა. დაახლოებით ეგრეა და არამედა შეიძლება. ბილგეიცმა უწოდა. თვითონ ბილგეიცმა, კი ბატონო. წარმოიდგინეთ გენომის მართვის, ადამიანის გენომის მართვის ოპერაციული სისტემა. კი ბატონო, ადამიანის გენომის რედაქტირების კანონ პროექტი განეხილება რამდენიმე დღეში, თუ არ ვსდები 23 რიცხვში, სადა ვატიკანში. და ის დოკუმენტი, რაც დაიდო 12 ივლისს და მე მაქვს ეს დოკუმენტი და გაზიარებულის მას ხათ შორის Facebook-ზე ზავდა, იქ არის აი ამ პროცესის მართვის ინსტრუქცია, რომელიც უკვე შემოაგდეს 12 ივლისს, წარმოიდგინე. მაგრამ დიდი აჟიოტაჟი არ მოყოლია ჩვენთან სიჩუმე ამის შესახებ. ჩვენთან ბევრამეზეა სიჩუმე. სამეცნიერო წრეებში, არა, მასაში სუცხოეჩის ნაკლებად ის ცენტრ ვერ ხვდები, ვერ უკავშირებენ ამას. ანუ წდომა რთული დოკუმენტია ცოტა და დიდია, ის მოკლე რაც არის, რაღაც უფრო სამფუძვლიანი, ის ისეთი არა, ძალიან ზოგადია და იმის უკვე არ ასდგას. როცა წავიკითხე, ნუ არ ვიცი, აი, რკები ამ ისე დოკუმენტებია, მაგრამ შეგვიძლია ვისაუბროთ, რომელი დოკუმენტები ქვეყდება გასაოცარ ტრანსგუმანიზმ. იქ წერია იმ იმაში, ხო, აი ტრანსგუმანიზმთან არის კავშირი. იქ წერია იმ დოკუმენტში, რომ ეს ყველაფერი ხდება ეკლესიის მსახურებთან შეთანხმებით და მენიშნა, რომ ვატიკანში იქნება წარდგენა. ახლა როდის იყო, რომ სამეცნიერო დოკუმენტები ან კანონ პროექტები ღებოდა წარდგენა ვატიკანში. აქ რაღაცა სხვა რაღაცებთან გვაქვს საქმე, ხო? მე ისე რა, მე უკვე იმასაც ვფიქრობ, რომ როგორ გადარჩეთ ამ ყველაფერს, თუნდაც აი მე ჩემი ოჯახი და შენ და ნუ აი ის ვინცაც გვესმის რაღაცა. იმიტომ ამის საშუალებასაც გვიკეტავენ უკვე. აქ არ არის ლაპარაკი ალტუიზმზე და ვიღაცის გადარჩენაზე. ну акаре საუბარი იმაზე რომ როგორ დაუსხლტეთ ამას ყველაფერს და ნახე სიტყვა დაუსხლტა რატო ვიხმარე შემთხვევით არ მიხმარია ესენი რომ ამბობენ ახლა რომ აბა ლამბდა და მაუ და ეფსილონი და უკვე მიეროგლიფებზე გადალენ ჩინურზე მალე სხვადასხვა ვირუსები წარმოიქმნება და რეალურად რა ხდება ეს ვირუსი განიცდის მუტაციას ამ ასრების შედეგად წარმოიქმნება ახალი შტამები ან ახალი ნაირსახეობები, ხო? რატომ? გვეუბნებიან რომ კი, ასრილი, თავიდან გვეუბნებოდნენ რომ ასრილს არ დაემართება, მაგრამ ახლა გვეუბნებიან რომ მაინც დაემართება, იმიტომ რომ ვირუსი დაუსხლტა იმ ანტისხეულებს. და იმუნური ბარიერს ხო, დაუსხლტა. ანუ მან მუტაცია განიცადა და გახდა იმ ორგანიზმში, რომელშიც მას დახვდა ეს ასრილი ადამიანის ასრილი შედეგი იმ ადამიანში, ის ანტისხეულები. ის მას დაუსხლტა. ანუ განიცადა მუტაცია, კი არ გაიქცა სადღაცა. მუტაცია განიცადა ამას. ნუ ეს ცნობილი ფენომენია, ხო, არაპროფესიონალებმაც გაიგეს უკვე, რომ ასე იგი ის იყენებს მერე შემდეგ როგორც სატრანსპორტო საშუალებას. ანუ რა შობა ეს ამინომჟავების წყობას შეცვლის და სხვა არსა წასვლა არ უნდა, არსად არ გარბის, მაგრამ უკვე იმის გარო გადმოგედება ის გაცილებით აგრესიულია, ამიტომ მე ანტისხეულით გაძლიერებული ინფექცია. ეს ხო? ეგ კიდე სხვა არის, ეს არის შენასაც ამბობ, ანტისხეულით გაძლიერებული დაავადება. ADE ეს არის ის რაც ემართება თვითონ ადამიანს, მის ორგანიზმში რაც ხდება. მის ორგანიზმში რო შეხვდება ესე იგი ეს ანტისხეულები რომელიც არის, მოდის ეს ვირუსი, ეს კორონას ახასიათებს, კორონების მთელ ოჯახს ახასიათებს, მარტო კოვიდის იმას არა. და ესეთი ესე თქვა როგორც იმ ნაზამობ ძალიან ჭკვიანი ვირუსია და მართლა ესეა, ძალიან ეშმაკია. და რასაკეთებს იცი, ის ესე თქვა დაითრევს აი
antisheulebs, რომლებიც ჰქონდა ებრძოლონ. Ორნაირი antisheulebi არის აქტიური და პასიური, ხო? აი თუ ეს პასიური, ესეთი ზარმაცი, ესე ვთქვათ, antisheulebi არის უფრო მეტი ვიდრე ეს აქტიური მებრძოლები და ეს ზოგ ორგანიზმში ხდება, ესე ზოგში არა. თუ კი ეს აქტიურები არის მეტი, ის ჩვეულებრივად გადაიტანს და კარგი შედეგი ექნება, მაგრამ თუ ეს პასიურები და ზარმაცები, ანუ მოღალატეები მეტია, ესენი შეუერთდებიან, ესე დაითრევს ეს. შედიან უჯრედში, ამის მიზანი. შემოთ უჯრედში, ანუ ტროეს ცხენის ფენომენი ვითარდება. ეს არის ADHD ფენომენი და ძალიან საინტერესოა, როცა ამის შესახებ გაშმულობ ხოლმე ამის შესახებ, მაგრამ ძალიან კარგად აღწერა და გაშიფრა კანდელაკმა. კანდელაკმა გიორგიმ, თან პროფესიონალია, ძალიან კარგი სამედიცინო ენაზე დაწერა და მე ვნახე ოპონირება რო გაუკეთეს. Ну, ეს აუცილებლია. წერენ რომ არ არსებობს, თან ექიმები უცხოეთიდან მოძღრავენ. ჯერ ნუ დონე უნდა ნახონ თავიანთი და კანდელაკის სოდნის და გარკვეულობის და მე ეს უნდა დაფიქრდნენ ის უწევენ ოპონირებას. მე მჩხიბავს მეძახიან იგივე ხალბატონები, მაგრამ ну, კარგი, მე არა ვარ თქვა. პარტიის ხას ატარებენ რა, ჩვეულებრივია, 37 წელია რა მაგათთვის ისევე. კი ბატონო. პარტიის ხას ატარებენ. რაღაცა, ესე იგი, აბსოლუტურად თან ისეთი გასაოცარი არაკომპეტენტურობა ახლა მე აი გასაოცარი ესე იგი ერთმანეთში ურევენ წმინდა პროფესიონალურ და ტექნიკურ ტერმინებს და განწყობას რაც აბსოლუტურად დაუშვებელია ხო განწყობას და აგრესიას რაც აბსოლუტურად დაუშვებელია სამეცნიერო კამათის დროს აბსოლუტურად მაგრამ ისე აზრზე ეს იგივეა ხა მე მაგალითად ხო ჩემი ცოდნის დონის მიუხედავად და მიუხედავად იმისა რომ ძალიან ჩაღრმავდი ამ ყველაფერში და იდეალურად გავერკვიე და საოცარი ისინი მყავს კონსულტანტები რომლებთანაც კიდევ ამოწმებ ყველა ჩემ განაცხადს და ყველა ჩემ სიტყვას ეს როგორც ყველა დეტალს რომ რამე არ შემეშალოს იქნებ რამე ვერ გავიგო აი მარტო საქართველოსში არა მსოფლიო მასშტაბით მაქვს კონტაქტები და ესენი როცა ხელაღებით გიორგი კანდელაკს აი ესე სისულელით რითი პასუხობენ რომ ეს არ არსებობს ეს ფენომენი გადამოწდა და არ არსებობს ჯერ ერთი რას ქვია გადამოწდა მინ გადამოწდა და წერა და მიმწესე რომ არ არსებობს. ამდენი წელი 1928 წლიდან არსებობდა და დღეს არა. რას ეუბნება პარტია ესე იგი თქვენს ამბობს? ამას ეუბნებიან კაცო. მე ეს კითხვა დავსვი, იმედზე ვიყავი მიწვეული რომ მე ესე ვთქვა გამებანძებიეთ და იქ იყო ესეთი იმ ხარიდან ბერდი წარმომადგენლობა და ვერცეთმა რომ ამ კითხვაზე პასუხი ვერ დასვა. ბოლოს მაია გოთუას დავსვი და ვთხოვე რომ მაია როგორ გადაიჭრა ეს ფენომენი? რო თავაზობთ ამ ვაქცინებს, აი ამ ფენომენს რა უყავით, ხო? მაი ამას ვერ მიპასუხა. არ არსებობს ამ ფენომენს. რა, ამაზე პასუხი არ არსებობს მარტივია. ეს როდის გამიტარდება? არავინ არ ის. ეს შეიძლება ძალიან სწრაფად გამიტარდეს, შეიძლება 6 თვის მერე გამიტარდეს. გაშნი ადამიანს როდის შეხვდება ეს ისა ეს კორონა, ანუ ვულგარული ინფექცია. მაშინ და დაემართება ეს. უკვე ასრილი არის, ანტისხეულები უნდა იყოს უკვე მისხეულში და შემდეგ როცა ეს დაემართება. და არის კიდევ ერთი მომენტი, რომ იტალიელი ექიმები კორონა რომ დაიწყო, გახსოვთ თქვენ ეს პანდემია, პირველი რა იყო იტალიაში ეს მსხვერპლი აი ამ აცეიმაში მოხუცებულთა სახლებში, ხო? რა მოხდა? მე ხა კონტაქტი მაქვს იმათთან და საკმაოდ დიდი ჯგუფი და წრე არის, ხო? ერთმანეს უზიარებთ ექიმები, ესეთი არ ვიზიარებთ სახლში, გამოკეთებული Facebook-ში მარტო. და ისინი დღემდე ამბობენ, მაშინვე თქვენს და დღემდე ამბობენ, რომ ის ადამიანები, ვინც დაიხოცნენ, იყვნენ ახალი შედარებით რამდენიმე თვის წინ აცრილები გრიპზე და პნევმონიაზე. აი ეს ორი ასრა ხომ გაკეთებული და რომ აი ის ანტისხეულები, რაც მა დახვდა კორონას გრიპზე და პნევმოკოკზე გამომუშავებული, იმ ანტისხეულებმა მოქცეს აი ეგ ფენომენი. გაძლიერების ეფექტი მიიცეს. გაძლიერების ეფექტი. ანუ ჯვარედინ რაღაც არის იმუნოლოგიაში, ჯვარედინ რაღაც რეაქციები სხვადასხვა და ეს უნდა იყოს შესწავლილი. და დღეს როცა მე მეუნებიან, რომ აბა მოდით ახლა თვინდემია გვაქვს და ამიტომ აიცერით ორივე კლავში. ორიენტალში და მეორეზე. კი, ორიენტალში. ერთდროულად და აიცერეთ, ეს შესწავლილი არ არის, როგორ მოქმედებს ეს ვაქცინა გრიპის ვაქცინასთან. თუმცა მე ზოგადად გრიპის ვაქცინაციის წინააღმდეგი ვარ და ამას არ მომწონს. რა თქმა უნდა, ჩვენის გამოდგენაში გამოდივარ ამის წინააღმდეგი, მაგრამ ну, висас უნდა აისრას, ახლა მე ჩემასაც გამოვთქვა, მაგრამ ამ შემთხვევაში უკვე მე კატეგორიული წინააღმდეგი ვარ. იმისი რომ ეს გაკეთეს ერთდროულად. ერთდროულად კი არა. და აი ამან გამოაოცა, თუ არსებია ამირანის ის იყო რომელი ხაცის, მე მგონი ამირანის განაცხადი რომ ან გაიკეთეთ ერთდროულად, ან თუ ვერ გაიკეთეთ, ვერ მოასწარეთ ერთდროულად, მაშინ გაიკეთეთ ორი კვირის შემდეგ გრიპის ვაქცინაცია კოვიდიდან ორი კვირა უნდა იყოს გასული. აი აქ ლოგიკა ვერ გავიგე. რატო ორი კვირა? რას ნიშნავს ეს ორი კვირა? ორი კვირაში იწყება ინტენსიური გამოყოფა ანტისხეულების ასრის მერე, ხო, კოვიდ ასრის მერე. და ამ დროს უნდა გააკეთო შენ გრიპისაც რა გამგებარეა. ნუ ეს ალბათ იმ ახალი იმუნოლოგიის
თეორიის ის არის მიღწევა არის, რომელსაც ეგენი უწევენ პროპაგანდას და მე ამირანის გამყრელიძის მარკის იმუნოლოგია. ხო და არა, ის გამყრელიძის მარკის ბორჯომილი არის მაშინ. იგივე მისი მასწავლებლები, რომლებიც ცოცხლები არიან, იგივე ნოდარ გოგებაშვილი. გაუგნებელია რომ ველაპარაკებს. რატომ უნდა რატომ არ გამოდის პროაქტიურად მან ეტყობა ასაკში. რატომ უნდა არის ისე რა ცოტა უჭირს ლაპარაკი სიარული ამ სართულებზე ამოსვლა. ნუ მისი წერილი დავიკითხე უბრალოდ იქნებ დაწეროს მაინც რა უწოდოს ამათ რომ მართლა შეწყვეტონ ეს ისე რამდენჯერ იყო შარშანაც იყო ჩემ გადაცემაშიც იყო შარშან თავისუფალ რაღაც რამდენიმე გადაცემა იყო Facebook-ზეც არა? არ ესმით. არა არ უნდა გაგება და იმიტომ არ ესმით. სწორედ მაგიტომ მებრძვიან მე. იმიტომ მებრძვიან რომ ესეთი კონსულტანტები მყავს და იმ ადამიანების აზრს ვა და გადადიან პირად შეურაცხყოფაზე. და გადმოდიან პირად აბსოლუტურად უგირსად. აბსოლუტურად და იმას მიწოდებენ როგორი საყურე მეკეთა. იმიტომ დაშუაში ეს ამასთან დაბა. ხო, ნუ შინაარსობრივად ვერ მიკეთებენ ოპონირებს გარდა იმისა რომ ისულელებს არსო, ნუ ამბობსო. მაგრამ რა არის აქციის უნდა დავაკეთო. ამაზენია ეს ყველაფერი ძალიან ძიმედი, მე ძალიან ძიმედი. ისე ამაზენი მე კომპენსინება ხოლმე, ისე ამათ ოპონირებაზე გამგებია. არა, სასაცილო თავისთავად არის თინა. სასაცილო უბრალოდ სასაცილო დასაწყისში თქვი, სასაცილო იქნებოდა სატირები როარი. რომ არ იყოს, აი ესეთი მოწოდა და ძალიან კარგი სიახლეს გეტყვი, ძალიან კარგი არა, ნუ იმის დამამტკიცებელს რომ მე რასაც ვამბობ, არ არის ჰაერიდან მოტანილი. გახსოვს მე ვამბობდი იმას, რომ PCR ტესტებს ძალიან დიდი ცდომილება აქვს და ეს არ არის გამოგონილი იმისათვის, რომ დასვას დიაგნოზი რესპირატორული გააკეთოს, იმისი რა ქვია, COVID-ისა, ხო? და მე მგონი წინაგადაცემაში ვახსენეთ კიდევა ჩვენ, რომ A და A ტიპის გრიპის ვაქცინას და იმას ვერ არჩევს ახლა, ხო? ცნობილი ეს კლევებია. 2021 წლის 21 ივლისს CDC, ანუ ამერიკის დაავადებათა კონტროლის ცენტრმა გამოსცა პროტოკოლი ახალი. რომ პირველი იანვრიდან უნდა შეწყდეს PCR-ის გამოყენება თურმე COVID-ის ტესტირებისათვის და უნდა ესე იგი ახლა ხდება შემოშავება სხვა ტესტის, რომელიც გაარჩევს PCR იმას COVID-ის ატიპის ვირუსისანა. მინიყო მართალი და ეს მოხდა იმის მერე, როდესაც უამრავმა ორგანიზაციამ ხილება მოხდა და იმის გამო ხილება მოხდა, საჩივრები მოხდა უამრავში და ეთხოვენ მათ არ ვიცი, დასჯას და მე მგონი დახვრეტასაც ეთხოვა. აა დახვრეტა ელექტრონულ სკამის ეთხოვდა რა. ეს თავიდან ხო ცნობილი იყო. სინამდვილეში მთელი ეს პოტყოლე. რა თლიანად ეს ყველაფერი იყო ორ რამეზე აგებული. ეს არის პირველი PCR ტესტირებაზე და მეორე უსიმპტომო ავადმყოფის ცნებაზე. რას არ არსებობს? არც უსიმპტომო ავადმყოფი არსებობს, ანუ უსიმპტომო ავადმყოფო მიცა საშუალება ამ ცნების შემოტანა, მიცა საშუალება ამ ავტორებს, ესე იგი, დედამიწაზე სრული კონტროლის დამყარების ინსტრუმენტი მოეპოვებინათ. იმიტომ რომ ადამიანებს, ესე იგი, ყველა ადამიანი საფრთხეს წარმოადგენს. შეიძლება ის დაიჭირო და აპატიმრო, შეკეთო, როგორც ავსტრალია ქვეყნები დაკეტეს, იმიტომ რომ საფრთხეს წარმოადგენს. მართალია, რა ხარ ავთმანა საფრთხეა, ყველა ადამიანი ერთმანეთისთვის საფრთხეს წარმოადგენს და ამიტომ სახელმწიფომ თუ ვიღაცამ უნდა დაიცვას ის, ეს ერთი. აუცილებლად. და მეორე, საფრთხეს რო წარმოადგენს, ეს დგინდება PCR ტესტირებით. PCR ტესტირება კიდე რასაკეთებს? გენეტიკურ მასალას იღებს იმ ადგილიდან და რამდენ ამპლიფიკაციასაც გააკეთებ, დაუშვა თუ გააკეთებ 51 ამპლიფიკაციას, ანუ გამრავლების ციკლებია სპეციალური, რომ ასე აღარ შე არ ვასე შემთხვევაში ყველას და რა ვისაც გინდა, ანუ რიცხვებზეა, როგორც აი სათამაშო აპარატებშია. ანუ რამდენსაც გააკეთებ 30. გიგება გააკეთებ 30. იმიტომ უწოდა იმ კერი მიულისმა, რომელსაც 1998 წელს მიცეს ნობელის პრემია იმისთვის, რომ შეიმუშავა ეს PCR ტესტის ტექნოლოგია, რომელიც მან შეიმუშავა კიბოს ადრეული სტადიის დიაგნოსტირებისთვის. და თქვა თვითონ სული მეორებდა და ფაუჩის უწოდებდა თაღლიც და მოითხოვდა მის ესე იგი დაჭერას და სამი თვით ადრე ესე იგი ამ პანდემიის გამოცხადებამდე საიდუ გაუგოვითარებაში გაუგოვიზების გამო დაიღუპა, უწოდებდა თაღლიც, უწოდებდა რომ შენ ეს არ არის მეცნიერიო, ამას ერთ ლაბორატორიაში არ უმუშავე, ეს არის ჩვეულებრივი არამზადო დამნაშავე, არაფრით არ შეიძლება ამის გაკეთება. მაგრამ ახლა ჩვენმა ამ ჩვენმა საოცარმა ეპიდემიოლოგებმა ხო უფრო მეტი იციან, განსაკუთრებით ცერცვაძე გააქტიურდა, ვიდრე ამის გამომგონებებმა. ყველას გასაოცარი რა არის? ეგ დროსტენმა გააკეთა გერმანიაში. ხო. გამოაცხადა ეს ოქროს ტესტად. ხო, არა, მე რას ვამბობ, რომ ჩვენთან? ჩვენთან, ხო, და იმათაც ხო გამოაცხადა, ამათმა ხო მეტი იციან და გასაოცარი რა არის, გაცო.
როეუბნები ამას შენ როგორ შეიძლება ამაზე ამბობდე რომ ეს არ არის ტყუილი როცა ამის გამომგონებელმა თქვა თვითონ ეს და ამის არსებობს უამრავი ვიდეო და ისე რა ქვია აუდიო მტკიცებულება ხო ეს ჩვენ ხوار მოგვიგონია ამ რამეზე ეყნობა მთელი ეს RNA ვაქცინების პლატფორმა მის გამოიგონა ხო ის ადამიანი ამბობს რომ სასწრაფოდ კივი სასწრაფოდ შეწყვიტეთ ვაქცინაცია იმიტომ რომ არ გაამართლა იმიტომ რომ RNA ვაქცინები მოქმედებს ადამიანის DNA-ში. ეს ვინ შეიმუშავა? ვინ შეიმუშავა თვითონ ის ამბობს. არა, შეიმუშავებია, ვაგებებს ფაქტჩეკერები დაგიწენა ხა ჩვენ როგორ დაგვადებენ ამ ბანკს. არ ამბობს ეგეთ არაფერს ეგეთ. არა, არ ამბობს, ვაგებებს თვითონ უსმენს ეგ და იტყუებაო. ანუ თვითონ ვინც გამოიგონა, თურმე ის იტყუება რა, ეს თურმე არ იტყუება. იმან არ იცის კაცო, იმან რა იცის. იმან რა იცის ხო? ამან იცის. ამ ამათმა ყველაფერი იციან რას მას ლაპარაკობ. ეხა საქმეშიც აი ეს მუტაციები რო განიცადა ამემა ხო? ესე იგი ფაქტიურად რა ხდება? Ну, დავანებო თავი, იმას მუშაობს თუ არ მუშაობს ეს ვაქცინები საერთო და როგორ მუშაობს. ხო, არის მეორე მომენტი. თქვათ იმუშავა ჩინურ ვარიანტზე, ხო? ანუ პირველად ამას ქვია უხანის სტამე, ხო? ვირუსი. ჩაინა ვირუს რო ეძახდა ესე. ტრამპი ხო, ჩაინა ვირუსი. ჩაინა ვირუსი, კი ბატონო. ესე ზოგი კომუნისტურს ეძახს რატომღაც. ხო. ესე ჩაინა ვირუსზე იმოქმედა იმუშავა. ის აღარ არის განიცადა მუტაციები, ხო და აღმოჩნდა რომ არც ერთზე თუ ამბობდნენ 90%-იაო, მე დავიდნენ 43-ზე და ნუ ეხა აღმოჩნდა რომ უკვე ხდება რეზისტენტული მეების მიღება. შტამების. წარმოქმნა. ვაქცინისადმი რეზისტენტურის, ხო? Ну, ამბობენ რომ ჯერ კიდე არ არის, მაგრამ ეხლა ამბობენ იმას, რომ აი დაუძრა, დაუსხვტა ესეთი ვირუსები. დატყუპდა. დატყარა, დატყუპდა. დაუძრა, დაუსხვტა, იმიტომ რომ სხვა შტამია, როგორ ადგენთ ამ შტამებსო, ხო კითხეს იმას, რა ქვია, გამრგვლელდეს და PCR ტესტირებით ვადგენო. PCR ტესტირების შტამებს ადგეს თურმე იმისგან. ეს სხვა ფუნქცია ამ შემთხვევაში, მე მგონი ამას შეხედული არც არის. იმას ხარ. აი წარმოიდგა ის რო ყავს ის კალბატონი, იმან მე მიხვდა რომ ეს რაღაც ისეთი თქვა რომელიც საერთოდ საერთოდ ტესტებში იყო და ის მე გადაიტანა ყურადღება. თუ უყურეთ ხო? PCR ტესტები თუ ადგეთ რომელი შტამია? კი, დროშებიდან ესენი ხო ჯგუფი. აი ეს თქვა ხა კაცმა პირდაპირ როგორ და PCR ტესტები თუ ადგენთო? თუ მე ამ PCR ტესტებით ადგენენ ესე იგი რომელი შტამია? რომელი შტამია არის? Ну, ეს ხალხისთვის ესე ჟღერს, სხვა სხვა ტესტი არ აქვს აბარაკნა. მოკეთ ფაქტი ეს არის, რომ ეს ვაქცინები უკვე აღარ მუშაობს. და მე რო ამას ვამბობ, ლამის ჩამქოლონ ვარ ანტივაქსი, ხო? და კითხვა იმადება, თუ ამ შტამებზე არ მუშაობს, თუ როგორც თვითონ ამბობენ, ვერ გიცავს დაავადებისგან მაინც გახდები ავად. თუ მაინც მოხდები საავადმყოფოში, თუ მაინც ხარ გადამტანი და რაც თავარია ჯაჭვი ამითი არ წდება და შენ მოქალაქეობრივი უმას ვალს ვერ ასრულებს, რითაც აბოლებენ ხალხს და ეხა წარწერები გაჩნდა რომ აიცერი სხვისთვის თუ აიცერი ჩემთვის ავტობუსზე ხო რაღაცები წერე ჩემ გამო და მოძღვრებიც კი გამოჩნდნენ მოგამოჩნდნენ მოძღვრები სიყვარულის აქტია ეს პაპმა თქვა სხვათაშორის მე ილარიონმა რუსეთის RPCS-ი მან რა ქვია საზოგადოებრივი ურთიერთობის იმანო ქვია წარმომადგენელმა მეუფე ილარიონმა რუსმა ესე იგი მაგანაც ეგ თქვა რომ ესო მონანიე სინანულის ჩემთან მონანიე მოდიანო მარაიცრენო და ესო ეს გადაიმეორე ფაქტურად იმის ფრანცისკის ის ზუსტად ტერმინი და მეორე იმეორებს სხვათაშორის აბსოლუტურად უაზროდ აბსურდია უაზროდ და ახლა თან ყველაზე სასაცილო კიდე ერთხელ ვამბობ ტრაგიკომიკური ისაა რომ ისინი ვინც თავიდანვე ხადაგებდნენ რომ ყველა შემთხვევაში ესე იგი უნდა ავიცრათ ასე შემდეგ აი შეიქმნება რაღაც პენა რაღაც ტერმინებს ხო ხმარობდნენ და აშინებდნენ ახლა დღეს გამოდიან და იძახიან ზუსტად იმას რასაც თავიდანვე ჩვენ ვამბობდით ხო თავიდანვე ჩვენ ჩაგვქოლეს და აგერ აგერ ახლა აგერ მოусმინოთ რას ამბობს ახლა პატივცემული კვლავ ესე იგი ხაკაძე ამასთან და ავტორიტეტული ექსპერტი ხო გაეროს რაღაცის რა ხო ჯერას ამბობდა და მე რას ამბობს ბილ გეიცის მიერ შექმნილი ორგანიზაცია გავის ბორდის წევრია ხო კი ბატონო და მრჩეველი არის გაეროს რაღაცა კი ბატონო კი ბატონო გამუტანდა ის ვირუსი კი ბატონო სათულენაზე მართლა საოცარი სიმბოლიკებია მაგის წევრიც იყო ბორდის წევრი LGBT ის თბილისი პრაიდის ბორდის ო გამუტანდა ის ვირუსი კი ბატონო ის ვირუსი რო გამუტანდა შეიცვალა და გახდა სხვანაირი.
და შენი AstraZeneca, ჩემ ბატონო და შენი Pfizer-ი და შენი დანარჩენი ეს ვაქცინები არ მუშაობენ ამ ვირუსის საწინააღმდეგოდ. აჰ, აგერ კიდევ ერთი ბატონო, კიდევ აჰ. ახლა რა უნდა ვთქვათ? აი რას ამბობდა ეს კაცი? ცულ რაღაც არ ვიცი, გასხოვებულს ჩემგან ამბობს რამე ეს. ხო, მე ვსვამ კითხვას რომ თუ არაფერს არ გვაძლევს, რატომ დაავისრათ მაინც? აი ეს გამარკვიონ. ლოგიკა ჩართონ და მიპასუხონ ამაზე. ლოგიკა არ არის და რაც მეტად არ არის, ლოგიკა მეტად გადადიან ძალადობაზე. ამაში ეს არის. ამაში ეს არის, გადადიან ძალადობაზე. აი ეს რა არის ხა? მე არ შეთქულების თეორიის მომხრე ვარ და არაფერი ვარ ექიმი, რომელსაც მაქვს ტვინი იმისათვის, რომ ვიაზროვნო, მაქვს ცოდნა იმისთვის, რომ შევისწავლო და გავაანალიზო და მაქვს სინდისი იმისათვის, რომ ადამიანებს უთხრა ის, რაც მე აღმოვაჩინე და დავსვა ეს კითხვები, ანუ დავისვა ადამიანები და მაქვს ამის მოთხოვნილება და სურვილი, ხო? იგივე ჩემი შვილები და შვილიშვილები და ჩემი გარემოცვა. და ნახე, უკვე მეც კი მეპარება რაღაცეებში ეჭვი, რა ხდება სოსო? რატო არის ასეთი ძალდატანება? ჯერ გითხრეს რა 40% აისერთ, მე 60, ახლა 80, 85, ახლა 100-ზე ავიდნენ და გვეუბნებიან რომ მოხუცი ადამიანები, მოხუცი რა იყო? ხანდაზმული ადამიანები 60 წელს ზევით უნდა ყველა აისრას 100%-ით, ეს დაანოსთა უკვე რომ იქნება ესეთი ისა. ახლა მე შენ მინდა აი წარმოვიდგინოთ რომ შენ ხარ 60 წელს ზევით, მე ცერ უფრო ახალგაზრდა ხარ და ჯერ ტინეიჯერი ხარ, მაგრამ დაუშვათ რომ ხარ 60 წელს ზევით და მოხვედი ექიმთან და მე შენ უნდა აღცრა. ხო? მე შენ გეკითხები, ბატონო სოსო, ხომ არა გაქვთ ვაქცინის შემადგენელ რომელიმე კომპონენტზე ალერგია? მე პასუხობთ რომ სამწუხაროდ მიუხედავად იმისა რომ დაუშვათ გადავინტერესებთ, მაგრამ სრული წარმოდგენა ვაქცინის შემადგენლობის შესახებ არ მაქვს. იქნებ მითხრათ რისგან შედგება ვაქცინა. კარგით ბატონო. აბა თუ გაქვთ თქვენ პოლიეთილენ გლიკოზე ალერგია? არ ვიცი. არის, კარგი. კალციუმის დეჰიდროფოსფატზე ხომ არა გაქვთ? აი კალციუმის დეჰიდროფოსფატზე მაქვს ეჭვი რომ მაქვს ალერგია დიახ. ან ნატრიუმის ფოსფატის დეჰიდრატზე? აა დავინტერესდები. კარგი, დანარჩენს აღარ ჩამოვშლი. არის, ამაზე გაქვთ თუ არა? კარგი. ეხლა აქ წერია აუცილებლად რომ აცნობეთ ექიმს და მე ვალდებული ვარ როგორც ექიმი ეკითხოთ თქვენ რომ თუ გაქვთ სისხლდენები ან სისხლჩახცევების პრობლემა თუ ქონიათ როდესმე. სისხლდენები და მქონე. კარგი, შემდეგი თუ იღებთ სისხლის გამათხელებლებს? სისხლის გამათხელებლებს სპეციფიურად არ ვიღებ, მაგრამ ნუ ხანდახან წარმოიდგინე რომ 60 წელზე ვითხარ და შეიძლება გაკეთებული, ესე იგი იღებ. ხო, კარგი. შემდეგ, ხომ არ იღებთ კორტიკოსტეროიდებს ან სხვა მედიკამენტებს, რომლებიც მოქმედებენ თქვენ იმუნიტეტზე? ნუ რა თქმა უნდა, კორტიკოსტეროიდებს 60 წელზე თითქმის ყველა ხმარობს. თითქმის ყველა არა, მაგრამ ძალიან ბევრი. ძალიან ბევრი. ახალგაზრდას, იმიტომ რომ ეს არის რევმატიული არტრიტები, ეს არის ბევრი ქრონიკული დაავადება, ანთებითი პროცესები და ასე შემდეგ. თუნდაც პრედნიზოლონზე არის შემდგარი ნახევარი, ნუ 1-13 მოსახლეობის. და სისხლის გამოთხელებლებს იღებს ყველა, ვისაც გაკეთებული აქვს სტენტირება. აი ეს ჩემს ასაუბრებაში, ჩემ თაობაში სტენტირება მე მგონი 80%-ა გაკეთებული და ნუ ჩემს კითხო 60 წლის ზევით ძალიან ბევრს აქვს და უფრო ახალგაზრდებსაც, ხო? მე დაგისვით ეს კითხვები. მაგრამ მე რა? ესე იგი ეს კითხვები არის როგორც მე მესმის ინსტრუქციაში, რომელიც მოგვიგო. ეს ინსტრუქციაში წერია, რომ მე უნდა დაგისვა ეს კითხვა როგორც ექიმმა, მაგრამ მე რომ აი ამას ვკითხულობ, მე ესე იგი არ უნდა დავნიშნო აცრა, უნდა გითხრა რომ იცი რა ბატონო სოსო, რადგან თქვენ იღებთ კორტიკოსტეროიდებს ან გამათხელებლებს, ეს ყველაფერი საშიშია, იმიტომ რომ უკვე დამტკიცებულია რომ ეს ვაქცინები მოქმედებენ, იწვევენ თრომბოემბოლიებს, ანუ მოქმედებენ სისხლზე, რომ არის ბევრი საკმაოდ სერიოზული გართულებები აქვს, არ არის შესწავლილი ქრონიკულ დაავადებებთან მათი ურთიერთობა და სხვა წამლებთან როგორ მოქმედებენ. ამიტომ მე როგორც ექიმი ვარ ფრთხილი და მე არა ვიღებ ჩემ თავზე პასუხისგებლობას რომ მე თქვენ აღცრათ. დიახ. და მიბრძანდით სახში. მე თქვენ აცრას ვთვლი არა მიზან შეწონილად. ამში მით უმეტეს რომ არიცით აი პოლიეთილენ გლიკოზე ხომ არა გაქვთ ალერგია, ხო? მე ვერ აღცრით. იმიტომ რომ მე ვარ ექიმი, მაქ ჰიპოკრატეს ფიცი დადებული და ვარ კეთილ სინდისიერი და მე არ მინდა რომ მე ვაგო პასუხი, იმიტომ რომ პასუხისმგებლობა ვაქცინების გამოყენებაზე მოიხსნა წარმოებელმა და აკისრა სახელმწიფოს. სახელმწიფომ დაწერა ისეთი დოკუმენტი, რომელიც არაფრის მეტყველია და გამოდის რომ მე ექიმი, რომელიც გიკეთებ ასრას,
ან გაძლევ რეკომენდაციას ათრისათვის, მე ვარ პასუხისგებელი, მე არ მინდა პასუხისაღება ჩემ თავზე, მით უმეტეს რომ კარგად ვიცნობ და პატივს გცემ და არ მინდა რამე მოგივიდეს, მაგრამ ამ შემთხვევაში ნახე რა ხდება, მე რო ვარი თქვა, ჯერ ერთი ფულს მაძლევენ ამაში, რომ მე შენ აღცრა. Ყველა ადამიანში გარკვეული თანხა მატულობს ეს თანხა თანდათან. Რაღაც შეღავათებს მიწეთებენ კიდე ბევრნაირს და შეიძლება მარათონი გამოაცხადე, შეიძლება მარათონში კიდე რაღაც პრემიები ავიღო. იმიტომ რომ მე საბჭოთა კავშირის დროს მახსოვს რა იყო და ჯილდოები იყო ამაში. დამაჯილდოვებენ ბევრ სერტიფიკატებს მომცემენ. აგერ ვიღაცები იტალიაში გაუშვეს. აჰა. დასასვენებლად თუ საგულაოდ არ ვიცი, მაგრამ კმაყოფილები არიან. Да გარდა ამისა, ნახე კიდე რა ხდება. ამირან გამყრინზე გამოვიდა და თქვა, რომ ეს დაუშვებელია, რომ გამოჩნდნენ ესეთი ექიმები, რომლებიც უარსებობდნენ ასრაზე და გაატრიალეს ხალხი უკან. ესო დაუშვებელია. ესე იგი, მე შეიძლება სამსახურის დავკარგო. ამიტომ მე ვფიქრობ, ახლა რა გავაკეთო? დავკარგო სამსახური და სოსო გადავარჩინო? არა და აქ მიწერს ეს ფირმა, რატომ იწერს? ეს ფირმა თავს იზღვევს. რა თქმა უნდა. შენ რომ ჯვარი წერია რამე მოგივიდეს ჩემი აცრის მერე, მათი აცრის მერე. ისინი იტყვიან რომ ექიმის ბრალია, რატო არ ეკითხა და არ გაითვალისწინე. გაფრთხილებული იყავ. გაფრთხილებულია, ინსტრუქციაში უწერია, მაგრამ მე ექიმი ვარ ის, ვინც უნდა დაისაჯოს. იმიტომ რომ და იყო ესეთი შემთხვევები, როცა გაურთულდათ ადამიანებს, მოხდნენ სავადყოფოში, კინაღამ დაიღუპნენ, ტელევიზიასაც გავახმაურეთ ეს იყო ერთი ამბავი, მაგრამ მე რა ოჯახი გაჩერდა, იმიტომ რომ გადაარჩინეს ეს ადამიანი და მის ოჯახის წევრებზე იყო ზეგმოქმედება საშინელი და მას ეუბნებოდნენ, როცა დაიწყო ამის გამოძიება, ეუბნებოდნენ რომ კაცი რომ მივიდა 220 მაქო წნევა უთხრა. ქრონიკული ავადმყოფია, ტაქსის მძღოლია. Да, ძალიან ბევრი დაავადება აქვს, ჭარბწონიანია და ასე შემდეგ. და ასრეს, მაგრამ როცა უკვე კლინიკაში მივიდნენ და დაადგნენ პატრონები, რომ რატო მოხდა ეს გართულებებიო? რატომ არ გვითხარი თუ? აჰა. რატომ გააკეთებინეთო? თურმე თვითონ მას და ცოლს სამსახურში მოთხოვეს, მოხსნით რა ეხნა. ოჯახს ინახავს. აი ამ სიტუაციაში ხაფანგი. ეს არის ხაფანგი, ეს არის მახე. ხა, მახე. ანუ ყველა გამოდის უფთა. Да, а ეს არის ტვინდემია და არა გრიპი. А ეს არის ნამდვილი ტვინდემია. როცა ადამიანები ამას არაპროტესტებენ, ბევრმა იცის, ბევრი ვერ ხვდება, ხო? და მე თუ ამას ვაჟღერებ, ეს არის ინსტრუქცია, ოფიციალური ინსტრუქცია არის, რომელიც ყველა შეიძლება წაიქოს, მე ხომ არ ვიგონებ ამას, ხო? და მე მთებენ რას, რომ манипуლირებას ვაკეთებ. აბა მითხარ ეს манипуლირებაა, შავით თეთრზე წერია. უბრალოდ ვკითხულობ. ხო, აი, ყველაზე საგასაოცარი რა არის? აი, ასეთ რამეზე. აი, ამაზე, ხო? ამაზე ხო პასუხი არ არსებობს. ანუ უარყოფითი პასუხი ამაზე ეს არის ინსტრუქციაში. ანუ არგუმენტია, რომლის უარყოფა არ შეიძლება, ასე დროს გადადიან ლანძღვაზე. მაგაშია საქმე და მე ვარ ასე დროს უბრალოდ უბრუნდებიან აი 27 წლის სიტუა პარტიის ხას, რატომ გადაუხვიე დასახრეტია, ხალხის წერია. აი ეს ეს ვიბრაცია იგვიწევს ამ ადამიანებში და განსაკუთრებით გამაშემაზწუნებელია ჩემთვის იმ ადამიანების მოქმედება, რომლებიც თვლიან, რომ ახლა დაუშვათ ვინაიდან და რადგანაც ჩვენ სხვა პოზიცია გვაქვს, ჩვენ მათი მტრები ვართ. მე მოვიწოდებთ, რომ გადალახოთ ეს ქვენა, ასე ვთქვათ, განწყობა და გონებას მოუხმოთ, იმიტომ რომ აქ საუბარია არა მარტო ჩვენზე, აქ საუბარია ბავშვებზე. გადადიან ბავშვებზე. და ბავშვების გენური თერაპიისთვის დაქვემდებარება, ეს არის ყველაზე დიდი დანაშაული, რაც მომხდარა კაცობრიობის ისტორიაში, იმიტომ რომ ეს არის მასობრივი მთელი კაცობრიობის მომავლის საკითხი და ჩვენი ერის მომავლის საკითხი. მე მეწოდებიან ის ბავშვები, რომელთა მშობლები უბრალოდ შეპრობილი არიან გონების, ესე იგი, ძილით. Да საკუთარი შვილები ყავს, ესე იგი, ექსპერიმენტულ უთხებად განწირული. მეწოდებიან ნამდვილად ის ბავშვები, თუმცა შვილები არ მეწოდებიან პირდაპირ ამბობ, იმიტომ რომ არსებობს ღია წყაროები, საიდანაც მათ შეუძლიათ მიიღონ ინფორმაცია და არ დაეკვირდება რომ ამ საოცარ ამაზრზენ პროპაგანდას, რომელიც მიმდინარეობს. დღეს მოვდიოდი და ახლა არ შეიძლება არ გავიცი. დღეს მოვდიოდი და იქ იმაზე სანაპიროზე ერთ-ერთი დიდი ბანერი იყო გამოკიდებული, მთელი მსოფლიო უნდა აიცრას. ვის ტვინში იბადება აი ასეთი ტიპის ისინი? ისე რომ მე ვფიქრობ, რომ ის ადამიანები, ვინც ამას აკეთებენ, არიან შეპყრობილები უბრალოდ. კი. ეს მე შეპყრობილს მარტო ფსიქოლოგ, ფსიქიატრის იმით არ გულისხმობ, მე გულისხმობ რელიგიური კუთხითაც. მაგ ცოტა სხვა რამე დგას. კი, ასე, შეპყრობილები არიან. შეპყრობილები არიან.
და უნდათ რომ აი თავიანთ გამოსალოცები არიან, თუმცა რთულია. ძალიან რთულია. აი მაგალითად აი ჩვენ ახლა ეკლესიის ჩარევა არის უფრო აქტიური საჭირო, იცი? ეკლესიას რო ესეთი პოზიცია უჭირავსო ჩვენ არ ვერებით ასრაში, აქ უკვე ასრასთან არა გვაქვს საქმე, აქ გვაქვს ფსიქიოლოგია და სულიერ. Ну, ეკლესიაზე ისეთი ამჯინკების, ისეთი შემოშეტევა მიდის ახლა დაუშვით ამ მედიებს და მედიებს, ეს არის უკვე საერთაშორისო ქსელია. კი ბატონო. ანუ ეს ზოგადად საკაცობრიო პრობლემაა და ახლა ეს აღწერილია საერთაშორისო იგივე ძველ წიგნებში, ვედებში არის აღწერილი და აი რა ქვია იმას, ვედებში საერთაშორისო აიურვედაში. სამედიცინო ტრაქტატში ფსიქიური ავადმყოფობების 80%-ის მიზეზად მიიჩნევა შეპყრობილობა. შეპყრობილობა. და შეპყრობილობას როგორ ანუ ესე იგი მათ წარმოდგენა იმის შესახებ, რომ სამყარო არ არის მარტო ფიზიკური და ასე ვთქვათ არსებობს მრავალპლანიანი ურთიერთდაკავშირებული ესე ვთქვათ სამყაროები დიდი ხნის წინ ჰქონდათ და აქვთ ახლაც და როდესაც ადამიანის ახლა რასაც აურას ეძახიან. ანუ რას ის ტერმინი იყო შაქტი კავალა, ანუ ესე იგი ენერგეტიკული ჯავშანი. ცდება და ეს ცდება ადამიანის მიერ წესების და მცნებების დარღვევის ხშირი დარღვევის შედეგად. მაშინ ესე იგი ეს ამ ჯავშნის გარეშე დარჩენილ ადამიანს იპყრობენ ის არსებები, რომლებიც ასე ვთქვათ, შემდეგ მას მართავენ და იწყება ფსიქიური ავადობა, რომ აშლილობა და სპეციფიური ისინი აქვს საერთაშორისო განკურნების საშუალებებით და ეს როდესაც თელკაცობრიობაზე ლაბარაგი რომელიც ჩავარდნილია ათეიზმში, სიძულვილში, რა ვიცი, რაში აღარ არის ჩავა, მატერიალი აგრესიაში და მიაჩნია რომ თვითონ ცხოვრობს მარტო დედამიწაზე და ესე იგი ის არის ერთ-ერთი გონიერი და ახლა ეძებს იმაში რა ქვია სხვა გარზე ეგზოპლანეტებზე ეძებს სიცოცხლეს. Ну, а сейчас чем твоеше шахти кавала, телкацобриобас ак дасустებული და როგორც ერთი ქრისტიანი წმინდანი ამბობს, წყეებიდან ავსულებმა ქალაქებში გადმოინაცვლესო, იმიტომ რომ ქალაქებში ქალაქებიდან აღარ ისმისო ზარების რეკვაო. ანუ იმათ ხატონა თქვა, ანუ აღარ არის ფაქტობრივად მუზეუმებია მთელ ევროპაში, მაგალითად იგივე ეკლესიების მაგივრად. ესე რა, მარტო ხატონა აღარ არის ეგ? ხო, ხატონად მე ვამბობ, თორე პროცესის არ სასახავს ზუსტად. არ ვიცი, შენიცი თუ არა, არის ესეთი ძალიან ცნობილი მეცნიერი საქართველოში, უნიკალური პიროვნება, რომელიც ну, უცხოეთში რო იყოს, რაღაცა ბევრი ნობელის პრემია ექნებოდა, ჩვენთან ჩახშობილია, რამას გახოკიძე. დიახ. იცი რამაზე? როგორ არის მეგობრობ ბატონ რამასთან ახლოს? ბევრი აკადემიის არის ძალიან არაორდინალური აზროვნების პიროვნებაა და მან თავის დროს 1930 წლის წინ გაშიფრა იმის რა ქვია, ვირუსის გენი. დიახ. და ნუ ეს ამინომჟავება დაშალა მოკლედ და ამინომჟავები გადააწყვა ნოტებზე და ვირუსებს ნებისმიერ იმის გენის გაშიფრა შეუძლია. და მან და ეს მისი ნამუშევრები, ნუ ცნობილი არის მისი თეორიები და მისი წარმატებები უცხოეთში და კანადის რომელიღაცა ინსტიტუტმა, ვისთანაც კონტაქტი აქვს, გააკეთეს ამის გაშიფრა. კოვიდის როგორც კი დაიწყო მაშინვე. და დაინო მელოდია. საკმაოდ კარგი და ბოლოს არის ზარების ხმა. მე კიდე რამდენიმე ქართველი ისა ყავს რამდენიმე შემოქმედი. იმათ მას გააკეთეს რაღაცა მსგავსი, ოღონდ სხვა კუთხეებიდან მივიდნენ უფრო სულიერიდან და აღმოჩნდა რომ კოვიდი არის თვითონ თავისი ამინომჟავების წყობი და თავისი მუსიკალური ჰანგი საკმაოდ მშვიდი, არ არის აგრესიული. და ყველაზე კარგად ჰარმონიაში ის მოდის, რასთან ის ზარების რეკვის, აი ყველაზე მაღალი ვიბრაციების ის როა. რეგისტან, ხო. იმასთან მოდის რეზონანსში და მაშინვე თქოს აი ამ ადამიანებმა, რომ ის არის რა ქვია, რო დაიწყოს აი ეს ზარების რეკვა, კოვიდი ვერ მოგვეკარება. დამშვიდდება და იქნება გადაიცემა ჩვეულებრივი ვირუსი თქო და ძალიან მენიშნა საქართველოს პატრიარქმას გამოიმეორა იგივე რომ კოვიდს მუსიკით უნდა უკურნალოთო. და მე როგორც კი დაიწყო ეს პანდემია, მომივიდა ეს იდეა, მაშინ გადაურეკე რამას, აი ეკა ჭაპაშვილი არის ესეთი ძალიან კარგი შემოქმედი, ევროპაში ძალიან ცნობილი არის ეს კომპოზიტორი, ჩვენთან ახლა ნაკლებად. და ყველამ თავისი ვერსიები დადო, ძალიან საინტერესო იყო. ეს ახლა რა თქმა უნდა ჩვენი მატერიალიზმით შეპყრობილი ესე იგი ჟურნალისტიკა, ეს უნდა ვთქვათ, იმიტომ რომ ამოჭრიან ახლა ვიცი და ესე ვთქვათ, ასეთივე მატერიალიზმით, მატერიალისტური გაუნათლებლობით შეპყრობილი ესე ზოგიერთი ვაი ესე იგი მეცნიერი და ექიმი ამას ამოჭრის და ეთქვის აი კოვიდი თურმე ზარები და რაღაც ახლა ცნობისთვის.
ჩამოჭრა. აა ცნობისთვის უნდა ვთქვა მე რომ აი ეს ბატონი რამაზი რასაც რაც გააკეთა რა თქმა უნდა ის თავის მე ანუ სინამდვილეში რა ხდება ის მიიჩნევს რომ ნებისმიერ ბიოლოგიურ სტრუქტურა აგებულია მუსიკალური გამის პრინციპებით. Ანუ და ეს ერთი და ეს ის არ არის ამ მარტო ვიბრაციული ის არ არის მარტო ამ საკითხში ყველა სხვათა შორის ყველა როგორ დიდი მეცნიერები პირდაპირ დიდი ნუ როგორ თქვა ღრმად მოაზრონე ადამიანები აღნიშნავდნენ და უშუალოდ ზუსტ აი ვიბრაციის და მუსიკალური იმას რომ ვიბრაციულია ენერგო ინფორმაციულია სამყარო ზოგადად ფიბონაჩის ციფრები არ ვიღოთ ასე შემდეგ ხო ანუ იგივე აკადემიკოს გარეევის ცნობილი გენიალური მეცნიერია ის ნამდვილად ისე როგორც ბატონ ჯამაზი მიმაჩნევა ეს გენიოსი იქაც შეიმუშავა მეთოდიკა აკადემიკოსმა გარეევმა როგორ ის სწორედ ვიბრაციულ მატრიცას იღებდა ამა თუ მაგალ პარაზიტის სტრუქტურიდან გამომდინარე და დაუშვა თუ ავადობდა ადამიანი აზიანებდა იმას მატრიცას და ადამიანის განკურნება ხდებოდა სასწაულებრივად ეს ერთგვარი თეთრი მაგიის მეცნიერული დასაბუთება იყო და ამაზე დიდი ბრძოლა იყო სხვათა ანუ ას იგივე ჰამერი მაგალითად რომელსაც ნობელის პრემია მიცეს მაგრამ შემდეგ ბიგ ფარმამ ესე იგი ჩაქოლა ჰოლიცისტური მედიცინა და ხო ნუ სოსო მაგის მეტი რა ვიცი ჰომეოპათია მეტი კი არა მე აბარა ვიბრაციული ისა ჰომეოპათია არის ინფორმაციული მედიცინა ვიბრაციებია ახალ ხსერება ფიტოთერაპიაში და ხალხურ მედიცინაში იქ გამოიყენება რაღაც სოდნა ეკაური მაგრამ თვითონ წამლებში არ არის წამლებში არ არის მატერია ჩვენ წამლებში არის ვიბრაცია. ვიბრაცია. რაც უფრო მეტჯერ არის ეს ამალი გადამუშავებული, მით უფრო მაღალია ვიბრაცია. და რაც უფრო მაღალია ვიბრაცია, მით უფრო მაღალ იერარქიულ დონეზე მუშაობს. შენ შეგიძლია დაბალი ვიბრაციებით იმუშაო ღვიძზე, ნაღვლებში, კუჩნასტავზე, მაგრამ მაღალი ვიბრაციებით უკვე შეგიძლია აი ზევიდან, ფსიქიკიდან იმოქმედო. ეს უკვე კლასიკური ჰომეოპათია და ურთულესი დარგია. კი. იმას თავის ფსიქოლოგიაც აქვს და ძალიან კარგად ვიცი ყველაფერს. ხო და აქ ჩვენთან რატომღაც მიიჩნევა რომ ჰომეოპათია რაღაც რაღაც შამანური რაღაც ამ დროს გერმანიაში და იმაში რა ქვია საფრანგეთში და საერთოდ წამყვან ქვეყნებში. მე ვეცხეთყვი, მე ვანგასთან ვიყავი ორჯერ და ვანგამ რო შემხედა, ნუ შემხედა პირობითად, გამოიხედა ჩემსგან. ой ой ესო რა საინტერესო წამლები გიჭირავს რომ განსხვავებულიო და რა ქვია ჰომეოპათია მეთქი ხო ესო დაიმახსოვრეთო ყველას უთხრა ვინც იყო იმიტომ რომ ეს არის მომავლის მედიცინაო ის წამლები რომლებიც ახლა არისო ისინი თავის თავს ლიკვიდაციას თვით ლიკვიდაციას გაიკეთებენ და მარტო ეს დარჩებაო და რატომ აცხადებენ მე იცი სხვათა შორის ესეთ ანტივაქსად იმიტომ რომ ჰომეოპათიას ამვითარებ ისე როგორც საჭიროა და რა ისე როგორც ამათუნდოდათ ამის მიჭრება რაღაცნაირად და ძალიან კარგად იციან ჩემი ეს ვანგასთან ყოფნა, მაშინ წერდიდა ამბობდი კიდევაც და ძალიან კარგად მიცნობენ. აი ვანგასთანაც ყოფილიო იტყვიან ახლა. აი ხო ვიძახეთ ფხიბავი იყო. ხო ვანგასთანაც ყოფილი. ამაზე საერთოდ რა იმპაქტი მოუვა. ეგ ასკვე ვანგასთანი იყო. თანა ვიბრაცია ზარები ვანგა ეს ხო ავატუში ესე იგი დაიწყება კოგნიტიური დისონანსი. ერთ-ერთმა ასტროლოგმა რო გააკეთა ჩემი ეს რა ქვია, ნუ ეს არის კიბერნეტიკის ინსტიტუტის დირექტორის მოადგილე, ძალიან დიდი მეცნიერი რუსეთში მოსკოვში სათაო მისი და წლების წინ და იმას ვინც მიუტანა ჩემი ჰოროსკოპი მქალთან მუშაობდა შეთავსების ისწოლა ჰოროსკოპიც ჰოროსკოპი ერთხელ იყო გადაცებული ჰოროსკოპები ნუ კიბერნეტიკოს უმაღლესი დონის ხო და თხოვე რომ მოიყვანეო მაინტერესებს ამ ჰოროსკოპის პატრონი როგორ გამოიყურებაო და ისო ფრთხილად იყავითო არ გააბრაზო თორე ბლაგუშკუ პრიბრაცითო ეს სამსახური როგორ დაიდებოდა იცი რა ეს ხო გაგაბრაზო ა ჰოროსკოპი ხო მადგომიათ რომ მაინც ადამიანს ის ამ დროს ჰოროსკოპი და ეს თვითონ ეს სოსო ჰოროსკოპი არ ვიცი მაგრამ ვინც კი მწყობა დამიწყო ყველას ისეთი რაღაცები ემართება ამიტომ ვარ აბსოლუტურად აი მეცოდებიან ხოლმე ბავშვობიდან ესე რა ესე ვინმე რა გადამემტერება ესე უყურებ ხომ და ვეხვეწები რომ ნუ გამიკეთებთ ბოროტებას, ნუ გადავენტერები, მაგრამ ესე რა რა მეორე სხვი რა თვითონ იჯებიან, თვითონ მეორე სხვი როგორ გაბოროტებულია საზოგადოება, აი ეს არის უდიდესი პრობლემა, ხო? ეს არის პრობლემა, რომ აგრესია არის და იცი აგრესიული ადამიანი თვითონ უკვე აცრილია თუ აუცრელია, აგრესია უკვე არის ის ენერგეტიკა, შიში და აგრესია.
რომელიც უკვე იმ შეკრობილის დაქვემდებარებაში მიათრებს, ესე ვთქვა და აი ადამიანებს არ და როგორი და ყვავილები ეს როგორ სიტუაციაში. მოდი ჩვენ დრო რო არ ამგვეწოს ბავშვების თემაც ის არის. კი, აი მაგაზე მინდოდა ზუსტად საუბარი. თორედ ძალიან გამიგონა. ჩვენ ახლა გვაქვს აკიდე ერთხელ ვიმეორებ, რომ ჩვენი მთავარი ამოცანა, აი მაგალითად პირადად ჩემი мотиваცია არა ვარ მე დაუშვოთ იმ აზრის რომ ადამიანების გადარწმუნება შეიძლება ხშირ შემთხვევაში, თუმცა ვცდილობთ, იმიტომ რომ ვალდებულები ვართ, ხო? რომ რაღაც და ჩვენ თავაც ანუ ვალდებულები ვართ, რომ ადამიანებს უთხრათ, რასაც ფიქრობთ, მე უკვე მისი და მისი წრის და მისი ესე ვთქვათ, სულიერი გვარის საქმეა ის, გაითვალისწინებთ თუ არ გაითვალისწინებთ. მაგრამ რაც შეეხება ბავშვებს, ეს არის წითელი ხაზი, იმიტომ რომ ბავშვები არის მთავარი სამიზნეც. ბავშვები არის მთავარი სამიზნე, არის ბავშვი. აქედან გამომდინარე ჩვენ ახლა მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ, რომ ეს შეტევა ბავშვებზე, რომელსაც ახორციელებს იქ პატივცემული ივანე ჩხაიძე, რომელიც ნუ ძალიან ამაზრზენად იქცევა, მინდა უთხრა და ძალიან მწარედ დაისჯება. დღეს არ დაუწყია. ხო, ხო, ძალიან მწარედ დაისჯება ბატონ ივანე, იცოდეს მან ამის შესახებ, ძალიან დიდ ცოდვას იღებს თავის თავზე. და ასეთი რამე დაუსჯელი არ რჩება, იმიტომ რომ ის რასაც ამბობს და როგორც იქცევა, ეს არის სრულიად ამაზრზენი. ის ცდილობს ახლა დარწმუნებული ვარ ჩაენაცვლოს გამყრელიძეს. როგორც ჩანს, ესე იგი მისი დაფნის გვირგვინი არ აძლევს ეტყობა იმის მოსვენებას და ეტყობა უფრო ექსტრემისტული იმით ცდილობს ამ მოპოვებას ყურადღების იმ პატრონებისგან. ესე ცნობისათვის გამოვიდა ძალიან სკანდალური მასალები ერთ-ერთ საიტზე, რომლის შესავლასაც ვახდენთ ახლა მეგობრებთან ერთად. საოცრებები ხდება, საოცარი ისინია ინფორმაცია ჩვენი აქ ლუგარის ლაბორატორიასთან დაკავშირებით და ეს საიტი ერთ-ერთი ბულგარული საიტია და მას ესეც გამოქვეყნდება, უკვე ვრცელდება ეს ინფორმაცია და იქ არის კლიენად გაშიფრული რა, ესე იგი, პროცესები მიმდინარეობს, რა ფინანსდება, საიდან ფინანსდება, ვინ არიან პატრონები და გარდა ამისა თბილისი, ანუ ეს ლუგარის ლაბორატორია თურმე ხო ის აოცრებავ და მთელი აღმოსავლეთ ევროპის მსგავსი კვლევების ცენტრად უნდა გადაიქცეს, გადაიქცა უკვე 16 სამხედრო ექიმი, ანუ სამხედრო ბიოლოგია არის ჩამოსული, რომელთაც მოუწყვეს თურმე ეს აბსოლუტად იზოლირებულად არიან და 161 მილიონი დოლარია გამოყოფილი. აქედან გამომდინარე რაც თავარია, ხო ის აოცრებავ და ამ გრანტების ჩამონათვალში ხდება 5000 ღამურის, ესე იგი, შესწავლისთვის გამოყოფილია გარკვეული თანხა, ზუსტად აღარ მახსოვს. ღამურების? ღამურების, 5000 ღამურის, ესე იგი, და ისი სურათებიც არის უკვეთენ და ასე შემდეგ. ფაშოს უხანის ლაბორატორიასთანაც კონტაქტები იკვეთება. ხო, ასეთი ეს აიტვირთა. საიდან არის ეს გაჟონვა, არ ვიცი, მაგრამ ნუ ეს აჭრელებულია პრესა სხვათა შორის. ეგ ადრე ის ხო სტივენი იყო თუ ვინ იყო, მიშამო ჩამოიყვანა ამერიკელი მრჩეველი, გახსოვს, ჟურნალისტი. მე საქართველოს. არა, ის არა, ეს ახალია. არა, მაშინ იგი დაახლოებით იგივეს ამბობდა ეგ ბაში, რომ ეს ლუგარის ლაბორატორია არის აი ამის ეპიცენტრი. ყადო ახლა ამას აბრალებდნენ, რომ რუსები და უშუალოდ გასაგებია, ხა რუსებს რა თქმა უნდა არ აწყობთ მათ, ესე იგი, გვერდით ასეთი ცენტრის არსებობა, რუსები რუსებად იმათ თავის ჭირი ყოფნით, მოდი ასე ვთქვათ, არ დაგვაბრალო ჩვენ ახლა რაღაც რუსების მიერტეტი, ირი რუსეთში საერთოდ ახლა კაცი საბიანინი როყავთ, მერი ის კაცილებით უფრო დიდი ექსტრემისტია, სხვათა შორის მაგ კოვიდ ექსტრემისტებს ვეძახი, ვიდრე დაუშვათ ბევრი მისი, ესე ვთქვათ, ამერიკელი კოლეგა. საშინელი საერთოდ იქ გამოუშვა ესეთი, ეს წავიკითხე, ესე დიდხანს ვიცინოდი, რომ დარაგიე ნაში პენსიონერი, ასე იწყება, ნუ და რა ეუბნება მასკვიჩი, ანუ იმ მასკვიჩი ეუბნება, რომ ესე იგი თქვენზე ზრუნვის გამო უნდა ჩაკეტოთ და ყველანი საწუთად არ გამოხვიდეთ, იცოდეთ სპეციალურთან მე ჩემოსაყვარლო ისევ ზრუნავ, თქვენ ისე მიყვარხართ, რომ სახლში ეგდეთ უყველანიო და ყველა ზალში მოგაკითხავთო.
რა ჩვენ არ ასაკეთებს ხარობის აკეთებს? აი ჩვენთან ცდილობენ რა თქმა უნდა, მაგრამ აქ ჩვენთან როგორ ჩანს არის? ჩვენთან სოფლებში დაიწყეს მიკითხვა. აი ეს მის მოსკოვში დადის ქუჩებში. აი ახლა შეთავაზებით მიდიან. არა. ჩვენთან მიდიან უკვე და 16-18 წლის ბავშვების მობილიზაციას აკეთებენ, აგიტატორები გახადოთ, ხელფასაზლებენ და ქუჩებს დავახურავთო და ნუ ეს ამაზრზენია ეს ყველა. ეგ სადი ხო ჭიათურაში იყო სადღაც, ხო ვიღაცა რო გადავ თუ კასპში, რო გადაგებდა ვიღაცა აგიტატორი, აი საზეიმოთ მოვთოთო და რაც რა გადავაქციოთო ზეიმათო. ხო. და ესე იგი ის რომ ახლა რა ზეიმია, იქ ჯერ ავიღოთ აი ხო მოუტრიალდები, ხო მოუტრიალდები, აი ჯერ ის დავამთავროთ ეს თემა, რომ 60 წელს ზემოთ ადამიანებს მათ უდიდეს ნაწილს იმ ის ავადმყოფობები ჭირს, რაზეც კალბატონმა თინა მისაუბრა. ის ავადმყოფობები, რომელთა გათვალისწინების შემთხვევაში თვითონ წარმოებელი აფრთხილებს, ესე იგი ექიმს, აფრთხილს შესაბამისად უნდა გაფრთხილდეს პაციენტი, რომ აცრის გამოყენება საშიშია. აგერ არის ინსტრუქცია შესაბამისად. ახლა ის არაადამიანური მოწოდება, რომ ყველა უნდა უთხრა 60 წლის ზემოთ, რას ნიშნავს სინამდვილეში? 100%. 100% სინამდვილეში ეს ნიშნავს, ესე იგი, ამ ადამიანების ჩაქოცავთ ყველას. ხო, მოკვდინების კენ მოკვდინოთ ხო? ევთანაზიას ნიშნავს. ევთანაზიას ნიშნავს. ახლა რა ხდება, იცი? მე არ მინდა ვთქვა, რომ ახლა ვიღაცა ამიტომ მოკვდება, მაინდამ აი ცხა ცოტა გაუტრირებულია. იმად ზოგ ადამიანს ის დაავადება, რომელიც ქრონიკულია, დაუმძაფრდება ამის ფონზე. რა თქმა უნდა. ხო. თვითონ წერენ ამას და ჩვენ თვითონ მაგაშია საქმე, არ გაფრთხილება, ხო? რაღაც გაფრთხილება მოდის. და ზოგ ადამიანს შეიძლება განუვითარდეს, რადგან უკვე ნახე, მე გითხარი წახა, რომ იმუნიტეტში რო გამოიმუშავებს ანტისხეულებს, ხო? აცრის მერე არის აქტიური და არის პასიური, ხო? ნეიტრალური. და უკვე რომ ამბობენ, რომ ზოგიერთ სუსტი იმუნური სისტემა აქვს და იმათ მეტაჭირდებათ, რას უკეთებთ მაშინ? სუსტი იმუნური სისტემა თუ აქვს, ის უფრო მეტ პასიურს გამოიმუშავებს. ის და რომ მოხდება კორონა მის ორგანიზმში, მას ზუსტად აი ეს მოღალატედად გზარმაც ანტისხეულები და ნეიტრალური ეგრეთ წოდებული. შუაშისტები. ნეიტრალური შუაშისტები. ну зармаци მე ესე დავაკი მარტივია არ მინდა ტერმინოლოგიები გადავა თვითო ხალხი აი ზარმაცი რომელიც განუვითარებს იმ ანტისხეულ გაძლიერებულ დაავადებას ხო და ეს მოხდება რამდენიმე თვეში მაგალითად გიორგის რო ველაპარაკე ანდელახს ითვლის რომ 6-9 თვის მერეო უცხოელებს რო ველაპარაკე ზოგი თვლის 3 თვიდან ზოგი ამბობს რომ მაშინვე შეიძლება მოხდეს ანუ სხვადასხვანაირად გააჩნია რო შეხდება ხო აქ ვერ განსაზღვრა რამდენ ხანში შეხდება რამდენ ხანს იქნება რომელ ორგანიზმში რამდენი ანტისხეული და რა ხარისხის გამომუშავდა მაგრამ ფაქტია რომ სუსტ ადამიანებში ეს დაცვა კი არ იქნება ეს უფრო უარესი დასუსტება იქნება თუმცა იგივე გრიპის ვაქცინაზე დამტკიცებული არის რომ ალცგეიმერს იწვევს წლების განმავლობაში უკეთდება და კიდევ ერთი იმუნოლოგიის კანონი არის რომ ამოაცრებს რომ აკეთებს იგი პირველის მერე ნახე როგორ ხდება ხო გამომუშავდა რატო უკეთებენ მეორეს ის ხო ავაზებით ორი კვირის მერე დაიწყებს მერე რაღაც პერიოდის მერე ჩამოდის კვევი და უკვე აღწევს ნუ ძალიან დაბალ მაჩვენებელს ანუ იმ ტიტრს რომელიც არ არის საკმარისი დასაცავად ზოგ შეიძლება ნულამდე ჩამოუვიდეს ზოგს რაღაც ტიტრი შეუნარჩუნდეს ხო აკეთებენ მეორეს რატო რომ ისევ გამოიყოს მაგრამ რატო ხდება ამის ჩამოსვლა ქვევით იმიტომ რომ აღარ გამოიმუშავებს ნახე ხო გამოიმუშავა ამა ნატისხეულები ეს არის უცხო სხეული რომელიც ებრძვის კოვიდს ხო უნდა ებრძოლოს ამასობაში ორგანიზმის იმუნური სისტემა აღიქვამს ამას თავისავად როგორც მტერს იმიტომ რომ აგი გამოიმუშავა მაგრამ უცხო სხეულია უცხო ცილა რომელიც მას არ ჭირდება და ის გამოიმუშავებს უკვე მეორეს ამის საწინააღმდეგოს და ეს თანდათან განვითარებს იმიტომ აღარ ჭირდება და ეს პროცესი არის ასეთი გამუდმებული. ეს პროცესია და არ არის ერთჯერადი რაღაცა. აი გამოიმუშავა მეორე, გამოიმუშავა მეორე ვაქცინა გაკეთდა. მერე მესამე ბუსტერი გაკეთდა და როგორც წერენ 7-მდე უნდა ავიდეს თუ 8-მდე. რაოდენობა. ნუ მეცხრეთა ვარ. მეცხრეთა ვარ. მარინისტი. მე ძალიან გავს ამ ყველაფერს და გაასუფთავებს. და ნახე რა ხდება. აი ამასობაში ეს იმუნიტეტი ხდება გადაღლა. ხანძგაცვლილი ცხენის ფენომენს ვიღებთ. რა თქმა უნდა. გაზარმაცებას ხდება მისი, გადაღლაც ხდება უკვე. არეულობაც ხდება და მთელი ამ პერიოდის განმავლობაში მუშაობა ხდება მარტო კოვიდზე. ამასობაში რას უშვები ჩვენ ტუბერკულოზს? აქ მოსალოდნელი არის ტუბერკულოზის გააქტიურება. ყველა ყველაფრის გააქტიურება მოსალოდნელი, რაც რადგან დასუსტება ორგანიზმი. ტუბერკულოზი არის ჯერ ერთი სოციალური დაავადება არის და ამ შიმშილის სიცივის ამის ფონზე.
და მე ეს ჭირი უბრალოდ ადამიანის აა ოფის კი რა თქმა უნდა ორგანიზმი რომელიც არის პასივში ის გააქტიურდება ამის ფონზე და უარეს მივიღებ ტუბერკულოზით იმ რომის პურნალობა დღეს აღარ იციან იმიტომ რომ დაიწყეს რეზისტენტული გახდა და იმიტომ იცი რა მოხდა ჩვენ დიდი გამოცდილება რო ქონდა ამ ტუბერკულოზის ხო მე გერმანიაში რო წავედი პირველად რომ ეს ხერგე იყო მაშინ კლინიკაში რომ მოვხდი სამუშაოდ იქ მოიყვანეს ტუბერკულოზიანი ავადმყოფი და რო შევხედე პირდაპირ თქვი ტუბერკულოზი აქვს მესამე კურსის შემთხვევა ქვია მაგას და ყველაფრით რო ეთყობა ექიმები იყო გააოგნებულები მკითხავი ხო არა ხარო ჩემთვის ეს იყო ჩვეულებრივი ჩვენ ქონდა დიდი გამოცდილება იმათ არ ქონდათ ევროპაში არ იყო ტუბერკულოზი იმათ მაიღეს თავის გაიდლაინი და მოგვახვიეს ჩვენ და დაიწყეს ყველგან მკურნალობა ანუ ჩვენი ოარყვეს რომელიც იყო კარგი და გამოცდილი რაც კოვიდის შემთხვევაში ხდება სხვათა შორის კარგად დაიწყეს ჩვენებმა და იმათმა მოახვიეს სისულელები მე-16 პროტოკოლი აქვს ახლა ისიც არ ვარ გავგიდი ამბობენ მე არა ვარ ჩაკედული ექსპერიმენტები პროტოკოლები ხო და ნახე ტუბერკულოზის აი ამ არასწორმა მკურნალობა მიიღო მოხსა ის რომ რეზისტენტული შტამები გავითარდა ანტიბიოტიკ რეზისტენტულია ყველაფერი და ვეღარ მკურნალობენ და მოსალოდნელი არ აფეთქება მე პროგნოზს ვაკეთებ ამისი რომ შეიძლება გრიპი არა და კოვიდი არა და ტუბერკულოზი აგვიფეთქდეს ნუ ღმერთმა ხდას რომ ცდებოდე ასევე შეიძლება ნებისმიერი ჰერპეს ზოსტერი მოხდეს კი ნებისმიერი ამ შემთხვევაში თუ დასუსტება იმუნიტეტი რა თქმა უნდა და ჰერპეს ზოსტერი უმრავლეს ორგანიზმში არის უბრალოდ მოხუცებულებში ვლინდება როცა უკვე ხდება ეს იგივეა რაც ბავშვებში იმას იწვევს ნქვია ევანა ხოლო კი არ მოიწყდა და რა თქვია თუთყავილა თუ რა არა გამოსადებია ხო არა უშვის არა ბავშვთა დაავადებას ჭადის ახალი დამოვიწყდა ხო ბავშვებს ბავშვების გახსენებაზე ერთი ჩვენ უნდა ნახოთ ახლა ერთი ვიდეოც არა ჯერ ვიტყვით ბავშვებს და მერე ნახოთ ეს ვიდეო ეხლა ნახე, რა თქმა უნდა გამაგრიტიკებენ ამისთვის, იმიტომ რომ მე წინა გადაცემაშიც თქვი შენთან და ეხლა გავიმეორებ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია. ბავშვებში ფაიზერმა და მოდერნამ გამოიწვია რა? მიოკარდიტები და პერიკარდიტები. გულის ანთება და გულის პერანგის ანთება, რაც არის ძალიან სერიოზული. განსაკუთრებით ეს 26 წლამდე ასაკის ბავშვებში, ანუ 12-დან 35 წლამდე მოიცვა, მაგრამ განსაკუთრებით 12 და 26-ამდე. და აი ერთი კვლევა, რომელიც ჩატარდა კალიფორნიის უნივერსიტეტის მიერ და დაიდო ისინი 12-13 წლის ბიჭებს ბავშვებში, მოხდა ესეთი შედეგი. 162 ბიჭი დაზიანდა და 13 გოგონა. გამოიკვეთა, რომ გოგოებს ნაკლებად ემართებოდ ვიდრე ბიჭებს. Ну, სხვა ასაკობრივ კატეგორიას აღარ ავიღებ აქ და გეტყვით აი ონტარიოს მონაცემებს, რომელიც დამბეჭდავია ძალიან ეს არის ლაპარაკი 6 თვის განმავლობაში, თებერვლიდან ივნისამდე. ივნისის მონაცემებია. ივნისი თუ ივლისის. ონტარიოში 106 ბავშვი არ არის მითითებული ასაკი, 25 წლის ქვემოთ, ესე იგი 12-დან 25 წლამდე დაზიანდა და იყო 202 გამოძახება სასწრაფოსი, რომელიც დამთავრდა 155 მათ შორის ჰოსპიტალიზაციით. ანუ საკმაოდ მძიმე ფორმებით, ხო? ეს ისა ისე ვიმეორებ, ეს არის ოფიციალური მონაცემები. ძალიან ბევრია, უბრალოდ ეს ამოუწერე, რომელიც ისეთი იყო რა უფრო კონკრეტული. და გაირკვა, რომ აუცრელი ბავშვების სიკვდილიანობა ამერიკაში არის 0.03%, 0-დან 0.03-ამდე. ანუ სხვადასხვა შტატების მიხედვით. და 17 შტატში არც ერთი სიკვდილიანობის შემთხვევა, არც ერთი ასაკის ბავშვებში არ არის, ხო? ამავდროულად დაიდო კვლევები, რომლებიც ადასტურებენ იმას ისევ ამერიკელების, რომ 10 წლისგან 5ჯერ მეტი ბავშვი დაიღუპა ვიდრე კოვიდისგან. აუცრელები, ეს იმ რეგიონებში, სადაც მაინც რაღაც სიკვდილიანობის ის იყო. ესე არის გერმანიის და სხვადასხვა იმის მონაცემები, ძალიან ბევრია, ძალიან ბევრი ინფორმაცია არის. და ისიც დადგინდა, რომ დაინფიცირების შემთხვევაში აცრილების და აუცრელების ორგანიზმში ტიტრი ვირუსის არის ერთადერთი. ერთადერთი. ვირუსი გასწორება არა, ისეთივე გადამდებია, ისეთივე გადამტანია, არანაირი ჯაჭვი არ წდება, მაგრამ ბავშვები მსუბუქად იტანენ ძალიან. ესეც უკვე დადგენილია და მათ არ ჭირდებათ არანაირი აცრა. ეხლა ლაპარაკი არის იმაზე, რომ ზოგიერთებმა თქვეს, რომ კარგი, თუ არ აცრით, ერთი დოზა მაინც გაუკეთოთ. დრატო უნდა. დიდი ბოდიში, მაგრამ თუ ერთი დოზა
არაფერს არ იძლევა, რატომ უნდა გაუკეთო? ეს ნიშნავს, რომ მაინდამაინც შემაყვანინე ბავშვის ორგანიზმში Pfizer-ი ან Moderna, ანუ RNA ვაქცინა, რაც უკვე თავისთავად მოქმედებს იმაზე, რომ ეს არის გენური ინჟინერია. რომ აქ სხვა დაინტერესებაა და არა ის, რომ ბავშვის ჯანმრთელობა შეინარჩუნა. რატომ უნდა დავაყენო მე ჩემი ბავშვი რისკის ქვეშ, რომ მას მიოკარდიტი განუვითარდეს, როცა შეიძლება არის უკვე წამლები, არის საშუალებები, როცა ფსუბუქად გადააგდო ბავშვებს და ნუ ბოლო-ბოლო მე მაგათ აკადემიურ საუბრებს თუ ესეთ ის. არა, რა თქმა უნდა, რა სისულელია, საერთოდ რაზეა საერთოდ საუბარი, ექსპერიმენტი ბავშვებს. Ну, пиваде საერთოდ ლაპარაკობენ ზემოთ. Да, ეს საქმეში ჩვენი ბავშვები კიდე განსაკუთრების უძღეში არიან და რატო? Да რატო იბრძვიან ესენი ჩვენი ბავშვების აცრაზე და მithumetes იაშვილის კლინიკა? იმიტომ რომ წლების განმავლობაში არსებობს აქ ბავშვებზე ექსპერიმენტები. მე არ ვიცი შენ გახსოვს თუ არა, მე აქედა რამდენიმე ფარმაკოფირმა უბრალოდ გავაძევა და რამდენიმე შევაჩერებინე პრეპარატები შემოტანა, როცა მე ვიყავი ჯანდაცვაში საბჭოს თავმჯდომარე და მქონდა ამასთან შეხება და მქონდა მასალის მოპოვების უფლება, ან ჩემ ხელში გადიოდა რაღაც დოკუმენტაცია წამლებზე, რომლებიც ეხებოდა ჰომეოპათიის ეგიდით შემოდიოდა, ან ისეთი ბუნებრივის. Და იქ მქონდა ის საშუალება, რომ მე ნახა ზოგი დამებლოკა და არ შემომეშვა, ზოგისთვის ამეგრძალა რაღაც წამლების გაყიდვა. დიდი სკანდალები იყო, მაშინ ტელევიზიაც იყო, პრესაც იყო, ძალიან ბევრი რამე გამოჩერეთ. Და მაშინ გადავაწყდი მაგამს და წერდი მაშინ აქტიურად პრესაში, მე და მთელი ჩემი გუნდი იყო, ბევრი მეცნიერი მიჭერდა ხოლმე. ეს არის 1998 წელი, იქიდან მოყოლებული. და მაშინ კიდე პრესაში დაწერილს რაღაცა აზრი ქონდა, ვიღაცა ყურადღებას აქცევდა მაშინ, ნუ ახლა ყველაფერი აირია, უკვე არავის არაფერი აღარ აინტერესებს ესე ვთქვა. რატომ და როცა წერდება კვლევები, ბავშვებზე კვლევები ევროპაში და ამერიკაში არის აკრძალული, ანუ ევროკავშირის ქვეყნებში და ამერიკაში. ამიტომ მათ აქვთ უფლება, მათ შეუძლიათ ეს გააკეთონ მხოლოდ მესამე კატეგორიის ქვეყნებში. ანუ როგორც ახლა ზახიან დაბალ შემოსავლიანში. ერთ-ერთი ვარ ჩვენ, მაგრამ ესეთი ქვეყნები არიან ძირითადად სხვა რასობრივი კუთვნილების. ბატონო. სხვა რასებია. და ჩვენი ბავშვები და უკრაინა არის ჩვენ დღეში კიდე. იმიტომ რომ ეს არის სხვა რასა. Ну ჩვენ და უკრაინა მაინც მიახლოვებული ვარ და ჩვენ ბავშვებზე ჩატარებული კვლევები პირდაპირ შეიძლება ევროპის ბავშვებს და ამერიკელებს მოახმარო. ამერიკაში თეთრებს გულისხმობ. ეხლა ნახე რა ხდება. ამიტომ როდესაც იქ მოხდება გამოცდა, მე მოაქვთ აქ და უკრაინაში და აკეთებენ აი ამ რუსეთში ვერ ბედავენ, რუსეთი მაგრად გასამხრი. თუმცა იქაც არის რაღაც ისინი, მაგრამ ასე ბავშვებზე ვერ ბედავენ, როგორც ვიცი. და ნახე ამდენად ეს ბავშვები წლების განმავლობაში ექვემდებარებიან აი ამას, ეს ხდებოდა ჩუმად. ეხლა უკვე ამის მასიურად გაკეთება უნდათ, აი ამ იმითი, რომ შენ ბავშვზე ფიქრობენ. და ეს მაშინ როდესაც უკვე დადგინდა რომ ეს ვაქცინები, ეს RNA ვაქცინებზე ლაპარაკი, სხვადასხვანაირად მოქმედებენ სხვადასხვა რასაზე. ეს უკვე დოკუმენტურად კვლევებმა აჩვენა. ყველაზე უფრო მოწყვლადი და ყველაზე უფრო ზაზარალებული ამ ვაქცინებით აღმოჩნდნენ ზანგები, ანუ შავკანიანები. და ნაწილობრივ არის ლაპარაკი იმაზე, რომ ინდოელები. ინდიელები და ინდოელები, ინდოეთის მოსახლეობა. და კიდე რამდენიმე აღარ მახსოვს აფრიკის რომელიღაც ქვეყანა არის მიცებული კონკრეტულად. ძალიან ბევრი ინფორმაცია უკვე, მაგრამ ფაქტია, რომ შავი და აი ეს ინდუსტრიას. ხო. არის კიდე რაღაც მონაცემები, რომ თითქოს ყვითელ რასაზეც განსხვავებულად მოქმედებს ყოველ შემთხვევაში ყვითელ რასაზე, თუმცა როგორ არ ვიცით. ეხლა უკვე საჭირო არის რა? ეხლა რამდენიმე ქვეყანამ რო შეხედა რა ხდება, ხო? დაიწყეს ბავშვებზე და გააჩერეს. მე ისევ დაიწყეს ისევ გააჩერეს. ეს ისრაელი პირველი იყო, ის დაიწყო და იზოლებული იყო, რომ აღიარა, რომ აი ეს გულის მიოკარდიტ, გულის დაავადებებს იწვევს და მიოკარდის. მე რა კანადამ გააკეთა კვლევები, მე ეს ამერიკამ და დაიდო ეს და აღიარეს, რომ კი ესე არის. მაგრამ ნუ არაკეთებენ ამაზე, არცენს გაუვლის. რა თქვია, მიოკარდიტი დამარტო ჩემ ბავშვს და გაუვლის, ხო თავი მომაცადა. ზოგი გულის კუნთის ანთება, ეს მიოკარდიტის შესახებ ყველას არა აქვს ინფორმაცია. გულის კუნთის ანთება, რომელიც უმძიმეს შედეგები აქვს, 70%-იანი ლეტალობა აქვს თუ არ შედეგები. იცი რა, მაგასის მონაცემები ძალიან ისეთია, მაგრამ ძალიან მსუბუქიც რო იყოს. მაინც მე არ მინდა რომ გულის კუნთის ანთება და გულის კუნთის ანთებაზე ლაპარაკი, პერიკარდიტი. როცა წყალი დგება იმაში, გულის გარშემო, ნუ რაზეა ლაპარაკი, ხო? ჩაიხედო, ვინც არის და გააკეთონ რა არის. ეხლა უკვე ჭირდება ჩვენი ბავშვები და აუცილებლად ჭირდებათ, იმიტომ რომ ინგლისმაც გააჩერა ეხლა, გერმანიამაც გააჩერა. ექსპერიმენტისთვის ჭირდებათ. ექსპერიმენტისთვის ჭირდებათ და ნახე, გერმანიამ რო შეხედა, გამოაცხადა რომ
სარგებელი, ნაკლებია ვიდრე რისკი. ჩვენს უგვეუნებია, რომ კი ეს არის, მაგრამ სარგებელი მეტია ვიდრე რისკი. ეხლა პირველად მოხდა ამ ვაქცინებთან დაკავშირებით აღიარება იმისი, რომ რისკი უფრო მეტია ვიდრე სარგებელი ბავშვებთან მიმართებაში. გეკითხები, გისვამ კითხვას. მე თუ ვიცი ეს ჩაიძე ვარ იცის და გამყრელი შესანიშნავად იცი. აბა კულუმბეკოს მოусმინოთ, რომელიც თავს იზღვევს. კულუმბეკოვი ძალიან ჭკვიანია სხვათაშორის. ძალიან ბევრ გამოსვლებში თავს იზღვევს ის. რო რამე იყოს, მე რეიტყვის, მე ვთქვი. ის აფიქსირებს. თუმცა ვაქცინაციის მომხრეა. არა, მან იმდენი სისულელეთ ხო უკვე რაღაც უნდა თავი დაიზღვევს, მოუვა მაგასაც პასუხისგების დრო, მაგრამ ახლა კულუმბეკოს მოусმინოთ. რას ამბობს? Ბევრი ქვეყანა, მათ შორის გერმანია, დასაწყისიდან უკეთებდა მხოლოდ რისკის ბავშვებს და შეცვალეს ბოლო რამოდენიმე კვირის განმავლობაში, გადახედეს ამ გადაწყვეტილებას. ამასაყობრივი ჯგუფში პრაქტიკულად COVID-ი ქართულებების გარეშე მიდის, თუ არა აქვს აიმე რისკის დაავადება თანხლები და შესაძლოა ვაქცინის გვერდითი მოვლენის ეფექტი რისკით უფრო მეტად აჭარბებდეს იმ სარგებელს, რაც შეიძლება თავისთავად ამ ვაქცინა მოუტანოს. აგერ კიდევ დასტური თქვენი სიტყვების. ხო, მე არ ვიცი ხა კოლომბეკოვი თავს იზღვევს მარტო თუ მასში გაიღვიძა რაღაცა სინდისის ნაპერს კალმა, რადგან ბავშვებს ეხება და რაღაც ისა. და მე მინდა ვთქვა, რომ შეიძლება იმიტომ, რომ უკვე ბევრმა ექიმა ამოიღო ხმა, ხა ის რომ ტელევიზიით არის ის იბლოკება და ამაშია საქმე. ტელევიზიაში ყველაზე მეტად კიდე მე მაქვს წდომა და მე ვაქტიურობ რაღაცნაირად. სხვებს ზოგს არ უნდა, ზოგს ეშინიათ, ზოგს აღარ ისი ეშინიათ. არ ვიცი, არ უნდათ, ეზარებათ, ზოგს უნდა და წვდომა არ აქვს. აი მე სულ მახსენდება ის ცნობილი ის კრავთა დუმილი, დავწერე კიდევაც ამას, არაჩვეულებრივი რომანი და მისი ეკრანიზაცია ის ჰოპკინსი თამაშობს, ენტონი ჰოპკინსი, ბწყინვალები. ჰანიბალ ლექტერის შესახებ, ამ კანიბალ გურმანის შესახებ, რომელიც არის ბწყინვალე ფსიქიატრი და ასაკეთებს. და ის კრავთა დუმილი, აი ეს საოცარი ის არის მართლა სახელი, ქვია და ასახავს ამ მართლა ერთის მხრივ ამ ყაზბების დაუნდობლობას და მეორეს მხრივ ამ კრავების, ესე იგი, მზადყოფნას მიუშვირონ, ესე იგი, თავიანთი კისერი ამ ყაზბებს. მაუბედურება რა თქმა, ამოიღო ხმა მართლა რა არა. იგივე ხდებოდა, აი გადავიტანო სხვა, იგივე ხდებოდა სააკაშვილის პერიოდში ხშირ, აი ესე იგი გასაოცარი, და ახლაც იგივე ხდება, ახლაც იგივე ხდება. აი მე მაგალითად უამრავი ადამიანი ვიცი, ახლა მოგეხსენებათ მაშინ, ახლა ის პატიმართა საერთოდ ამ შესახებ უამრავი მიტინგი და რა ვიცი რა არ მინდა ამაზე ვისაუბროთ, რომ წინააღმდეგობის მოძრაობის ფარგლებში რაც რასაც ვაკეთებდით საკუთარი სხვათაშორის სიცოცხლის რისკის ფასად მე და ჩემი მეგობრები, ხო? უამ აი მეტი რაღა უნდა გიქნან მშობელი რო ხარ, როცა შვილს მოგიყვანენ და უშოთ ან დაინვალიდებულ და დასაკიჭრებულს ან მკვდარს მოგისვენებენ სახლში, ხო უნდა ამოიღო ხმა და დაუშვათ ხიში ის ხო არა, რომ მართლა ყველაფერს გააკეთებინო არა. რამდენი ვიცი ასეთი ადამიანი და მათ შორის რამდენი ვიცი ისეთი, ვისაც საშინლად შეურაცხყოფა მიაღნე, საშინელი შეურაცხყოფა მიაღნე ციხეებში და ეხლა დუმან და იძახიან, რომ ვიცით რა, აი სხვებს ცემდნენ, ახლა მე ისეთი ღირსეული ვიყავი, როგორ გამიბედავდნენ რა და იმ მომენტი. ეს არ არის თავმოყვარეობა. არ არის გასაგები. ეს თავმოყვარეობა არ არის. ეს არის უღირსობის უკიდურესი ნაირსახეობა. როდესაც ესე იმ მდგომარეობაში ესე იგი ამბობ შენ, რომ ვიცი რა, მე ახლა ესეთი ის ვიყავი, დიადი პიროვნება, რომ მე ვერ მეკარებოდა, ზუსტად ვიცი, ეგარებოდნენ კი არა რაც ხდებოდა, მაგრამ მე სხვებს ცემდნენ. ანუ იქაც კი იმ მდგომარეობაშიც კი თავის მაღლადაყენებას ცდილობს. ზოზო, მაგაზე არის არაჩვეულებრივი ფილმი, თუ გახსოვს თუ არა და ნახე თუ არის სადმე. კურასავას რასიომონი. კი, რას ქვია. როცა სამურაის მოკლავენ და ის ისე ყველა რო ტყუის, ყველა. ო 7 ვარიანტი როა და 7-ვე რო ტყუი. ის კი საიქიოდან რო გამოიძახება სულ და ისიც რო იტყუება. ო, ნუ ხმალი მეკავა. ხმალს მეკავა, კლიჩო, საოცარია კურასავა გენიოსია. გენიოსია, ფილმი გამოსცა ზუსტად.
ოდა აი ახლა მინდა მოუწოდოს საზოგადოებას გაანებეთ თავი ამ ესე ვთქვათ ვაქცერ ანტივაქცერობას და ამ აუცილებლებს დაღუპას ეს ეშმაკისგან არის პირდაპირ ვამბობთ და რაღაცნაირად აცილი ხარ თუ აუცილებელი უნდა დავინახოთ აი ეს მასშტაბი ტყუილის ეს ძალადობის ხარისხი რომელიც არამარტო საქართველოში არამედ მსოფლიოში მიმდინარეობს და ჩვენი გადასაწყვეტია ჩვენზეა დამოკიდებული რამდენად დაუფთობით ამას მტკიცეთ და რამდენად არ დავემორჩილებით ამ შტაბონებას და რამდენად გავაპროტესტებთ ჩვენ ადგილებზე გასაგებია აღარ გვინდა კამათი დაუშვათ ახლა ნუ აქსელებს და აცილებს მიმართავ რომ ახლა ერთი აცრით და ორი აცრით არავინარ დაგჯერდებათ იქნება მესამე მეოთხე მეხუთე მეექვსე და კი ბატონო ამიტომ ეს რას ემსახურება ეს არის ჩვეულებრივი როგორი მოქმედება ანტი ადამიანური და ანტი ну უბრალოდ ან ღმერთის საწინააღმდეგო წასვლა იმით რომ ადამიანს იმის მაგივრად რომ გაუძლიერდეს იმუნიტეტი იმის მაგივრად რომ მისი ნება გაძლიერდეს რომელიც დაკავშირებულია ამ იმუნიტეტთან სვამენ ესე ხელოვნურ იმუნიტეტზე რომელიც შესაძლებლად ვისაც დამოკიდებულს ხდიან ერთ პროფილირებულ იმუნიტეტზე ერთი დაავადების წინააღმდეგ რამაც შეიძლება გამოიწვიოს კატასტროფული შედეგები და იწვევს უკვე და ამის შესახებ საუბრობენ კიდევ ერთხელ გავიმეორებ ის ხალხი ვინც ეს გააკეთა ამაგაზე გამოხსენდა მინდა თქვა პროგნოზი იმ ადამიანების იქ ვინც არიან და ხესები ვინც არიან ნობელიანტები ისინი ამბობენ რომ აი ეს რამდენჯერმე გააკეთებული ასრები ამისი გამოიწვევს ხელოვნურ შიცი რა არის? კი, იმუნოდეფიციტი. იმუნოდეფიციტი, სპონტანური იმუნოდეფიციტი, ხო? იქნება იმუნოდეფიციტი, ანუ ადამიანები იქნებიან დამოკიდებულები უკვე გაუგებარია რაზე. იმიტომ არანაირი ვაქცინა აღარ უშველეს, იმუნიტეტი იქნება განადგურებული. ერთი რამეც მინდა ვთქვა, რომ აბსოლუტურად ერთი რამეც მინდა ვთქვა, რომ არსებობს იმუნოლოგია, როგორც მეცნიერება, რომელიც არის ურთულესი მეცნიერება. ურთულესი და ახლა ვისაც უბრალოდ ახლა ბუნებრივია მე არა ვარ სპეციალისტი, მაგრამ ვკითხულობ ბევრ რაღაცას. ხო, ხო, ვკითხულობ და ნუ გამომაქვს გარკვეული ჩემთვის დასკვნები, რომ ის რაც ხდება და უშოთ აი ამ იმუნოლოგიის სახელით, ეს არის აბსოლუტურად როგორ თქვა აი ეს პილორო შევარდეს ბროლის მაღაზიაში, ჭურჭლის მაღაზიაში, აი რაღაც იუველირ მაღაზიაში, რომ მოულოდნელად პილო შევარდეს და დაიწყოს იქ მოძრაო, ხო დაამტროს ყველაფერს. აი ზუსტად ის არის ადამიანის ურთულეს ესე იგი ბიოლოგიურ სისტემაში, როცა იჭრებიან ესე იგი ამ რაღაც მათ მიერ დაუხვეწ აბსოლუტურად შეუძლებელი რაღაცით და ეს არ არის უბრალო ვაქცინაცია, კაცო. ვაქცინა თავის დროზე არ არღვევს ბუნების კანონებს. ის ვაქცინაცია ის სხვა რაღაცა, ეს არის ტერმინოლოგიური ომის ნაწილი, როცა ადამიანი იმისთვის რომ გაყადონ იგნოტაბელური და ესე ვთქვათ შტაბონებადი ისეთ სიტყვას ხმარობენ, რომელსაც ის შტაბონდება, ესე იგი, და რომელსაც ის ენდობა. ამას იყენებენ. ახლა ის რა ქვია, ის ცერცვაძე რო გამოდის სრულად უსირცხვილოდ. მე მიყვირს ის მაინც მიმაჩნდა კომპეტენტურ ადამიანად და თითქოს ისედაც მიმაჩნდა, რომ რაღაც მას რაღაც ინდისის ესე ვთქვათ ნარჩენები ჰქონდა. მაგრამ ესე იგი, რო გამოდის და აკანკალებს ამ ხელს იმის სესილია თაყაიშვილივით და იძახი სრულად სისულელეებს, რომ ესე იგი ვაქცინა თურმე ეს ვაქცინა ყოფილა და მე რო ისე ცუცის მარში მგონია თავიო, რომ ეს ვაქცინა მოამდენი ადამიანი გადაარჩინაო და თითქოს არ იცოდეს, რომ ეს ორი სხვადასხვა აბსოლუტურად განსხვავებული რამეა, რომ ეს არის გენური თერაპია და ეს კიდე საერთოდ სხვა რამეა ეს ვაქცინაცია, ამ დონეზე რომ ეს ადამიანი იტყუება, ეს ან მისი ღრმა დეგრადაციის ბრალია, ან და მას აიძულებენ. მაგრამ ვისაც როგორ შეიძლება გაიზულოდა გეთი რამე? გაჩერდი მაინც. არა, ხო რა. შეიძლება გაჩერდა და მაინც. ვითი აიზულებს საინტერესოა კიდე ეს არის. ხო მიცის ახლა ეს ელემენტარული რაღაცა, ანბანია, ხო? და ამ ადამიანებს რომელსაც ახლა ალდებულები არ არიან, ეს ადამიანები იცოდნენ ეს ანბანიც დაუშვათ იმუნოლოგიის, ხო? ამ ანბანს ესე იგი უჭედავს თავში რომ რამენაირად ესე იგი მიაღწიოს იმ დაავადების შესრულებას, რომელიც ესე იგი დაავალეს და ის რიცხვები მოახსენოს პატრიცემულ SDS და ფაუჩის
და კიდე სხვებს რომლებიც მაგათ უკან დგანან რომლებიც დაავალეს და რომლის თვის რო ვალდებულია შეასრულოს. იცი რა, მეც ფიქრობ ხოლმე რომ ეხა ეგ არ არის მარტო ფული. ეხა ცერცვაზე არ არის ფულზე გაგჟებული კაცი, მაგას უფრო იდეური რაღაცები აქვს. მისთვის მიფასი ალბათ არის იმ სასტავში ტრიალი და ფაუჩის სახელის ჩამორთმევა, რომ აღიარებული არის ამ დონეზე და რაღაცა ბუმისეს, ბუაჩუქეს იმაში შვეიცარიაში აშენ. Უფრო აი ეგ ცენზის მომენტი, მაგრამ ამ ცენზს რო ცუდად იყენებს და დანაშაულს აკეთებს, აი ამას. აი მაგა ყველაზე მეც ყველას გადააჭარბოს ხოთაშორის. მე გაოცებული ვარ, მაგის რო უყურე უცხოშეს რაღაც შეიცვალა კიდევაც, აი ჰაბიტუსი შეეცვალა, გამომეტყველება შეეცვალა. აი დიდი ხანია მონაწილეობს ამ ექსპერიმენტებში, ძალიან ბევრი წამლების გამოყენება დაბლოკა მაგან. იგივე ცელი პატეზე ადამიანები წავიდნენ, ჩემი ნაცნობები და კოლეგები ამ ქვეყნიდან ისე რომ თან წაიღეს აი საიდუმლოები, რეცეპტები, იმიტომ რომ მაგან დაბლოკა. ძალიან ბევრი გამოგონება, იმიტომ მის ხელში ბევრი რამეა. ასე რომ მე ძველი კონტაქტები აქვს მაგან და მისთვის ალბათ მიუწვდომელი ოცნება იყო ეს ფაუჩი და ანუ ერთი ხალხი ბევრია. ხო, ერთი კლასტერია და თორე მან ფული დაინტერესება მაგის შემთხვევაში რა არ ამგონი. ეს კომერციული მედიცინა არის კაცობრიობის უდიდესი პრობლემა. მაგრამ ისი რა შეასა, მე თუ ყველაფერი დავკეთე. პაციენტების მიღება ყველანაირი შემოსავლის წყაროები რაც არის. ხო, როცა მე შემიძლია ხა ვიჟდე და როგორი მოთხოვნაა ჩემ წამლებზე არიცი ხა. ადამიანები ვინც 20-25 წელიწადია, ხო, მაგ პროგრამან უეშინია გრიპის და ბუნებრივი საშუალებები კი გადააქვს ხოლმე პარტაიმაზე ნიურით არჩენსო ხალხსო. იქ მათ შორის მე შეიძლება საერთოდ ჩემი საყვარელი რეკომენდაცია. ჰომეოპათიური და ბუნებრივი საშუალებებით ისინი ყავს ეს გრიპის სეზონი რომ არაფერი არ ემართება და თუ რაღაცა ოდნავ რაღაცა აქვს ხოლმე მოკადმედი ძალიან. მითუმეტეს ძალიან აქცენტი მაქვს ბავშვებზე. წარმოვიდგინე ხა მთელი ეს ხალხი დამრჩა პირდაღებული, არიციან რაღთან, მირეკავენ, მაწუხებენ. მე სწუხდები იმით რომ ბავშვები მითუმეტეს რა უყო. ვერაფერს ვერ ვაკეთებ. დაკეტილი მაქვს მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ არ თქვა რომ მე ჩემი ინტერესი მაქვს ამაში რაღაცა, ხო? და ხა ჩემი კი არ არის აფთიაქი რა აკადემიის, ხო? მე სხვა ვარ იმის ისე, რომ ჩემი რეცეპტებით არის გაკეთებული, თორე ფარმაცევტები არიან ჩვეულებრივში უმაღლესი დონის. მიღებას კი დავკეტე. ტელეფონზე რომ ირეკავენ, იქაც კი ვერ ილები კონსულტაციის გაწევას, თუ არ არის ახლობელი ვიღაცა. იმიტომ ძალიან ბევრი პროვოკაციები მაგ გარშემო, აღარ წარმოვიდგენ როგორი. და ამდენად მაინც ახერხებენ იმის ქმას, რომ თავის ბიზნესია. ხო და რისკმა მიდოდა. ამიტომ მე არ მესმის აი ესე, რისი უნდა გეშინოდეს, როცა ლაპარაკი არის შენი ოჯახის მომავალზე. შენი გარჟო გარემო იმის მომ ნათესავი არა, ვთქვათ, კაი შვილები არა, ვთქვათ. ნათესავი არა, ყან მეზობელი ვიღაცა არ უყვართ. ვიღაცაზე არ ზრუნავე. რისთვის არიან მოსულები ამ ქვეყანაზე? აი გაგიტხები. გასაოცარია ჩემს. თუ მარტო და ვიღაცის ისასოა, რისი შიში აშენებთ? შენ გონი არა, მე არ მემუქრება, სამწუხაროდ მე მემუქრება. შემაღლობა ისე როგორ შეიძლება? ნუ დადიხარ ქუჩაში და ნოიმაშობი საერთ გაჩერდიოს უმაჩერებენ. ხო ეს გაჩერდი მაგარია, მეც ბევრი მეუნება გაჩერდი, გაჩერდი რა, აქამდე არ გავჩერებული ვარ და ახლა რატო უნდა გავჩერდი? ხო წარმოიდგინე ახლა, რა არის იმაზე მეტი შიში, რომ იცი და შენი კონფორმიზმით, შენი გაჩუმებით ხდება ვიღაცის გაწირვა, თუნდაც ბავშვების, ხო? რომ უცოდინარობით ინფორმაციის არ ქონით, ადამიანმა შეიძლება თავისი ბავშვი დაღუპოს, ხო? შეიძლება ბავშვი დაიღუპოს, შეიძლება იმის გენოფონდი, გენოფონზე ლაპარაკი. გენის კორექციაზე არა ლაპარაკი, ეს გენი უნდა გადაკეთდეს, რატო უნდა გადაკეთდეს გენი? რა საერთოდ? ვინ უნდა გადააკეთოს ჯერ რა, რა იციან ჯერ ერთი, ეს კიდევ ერთხელ ვამბობ. ჯერ ერთი რა იციან, რას გადააკეთებენ და მე ისინიც 88 წელი იყო პირველად მე რომ მოხდი დასავლეთ გერმანიაში. აქედან გამიშვეს ძალიან პრესტიჟულ უნივერსიტეტში, უკვე ექიმი ვიყავი, დაცულიც ჰქონდა და აქედან გამიშვეს რაღაცეები შესასწავლად ჰომეოპათიის კერძოდ. და იქ მოხდი ცოტა სხვა იმითი. ისეთ გარემოცვაში, რომ მაშინ ვხვდებოდი, ვინ იყვნენ გლობალისტები, იყვნენ ეს ადამიანები, რომლებიც ახაც იყვნენ ჩამოსულები აქ რაღაც ექსპერიმენტებს ატარებდნენ, როგორც მე დაიყვა. და ისინი ასეთ რამეს მაგუებდნენ. რის შედეგადაც მე წამოვედი იმ უნივერსიტეტიდან, იმ კლინიკებიდან, აღარ მომიდა. მე ამაში არ თამაშობ მეთქი, მაგრამ მე სხვები წაიყვანეს, რომ საქართველო არის ძალიან აქტიური კაცები და ბავშვები. ბავშვი არ უნდა ტიროდეს ქვეყანაში, ძაღლი არ უნდა ყეფთეს და კაცი არ უნდა იყოს აგრესიული ისეთი, როგორიც არის ქართველი. ეხლა მე არ ვიცი, რომ აგრესიულობა კარგია და ჩხუბი კარგია, რომ დათრება, მაგრამ მასკულინური უფრო კაცური რა არ უნდა იყოს. არ უნდა იყოს. აქტიური არ უნდა იყოს. მე დაწუხებთო და აქცენტი ქონდათ ჩვენზე, იუგოსლავიაზე, მახსოვს და კიდე რამე სერბებზე განსაკუთრებით. სერბებზე განსაკუთრებით კი. რომ აი ესენი უნდა მოვარჯულოთ.
და უკვე იქით მიყავდათ ეს ისა გერმა და ნუ თქო რომ მე ამაში მონაწილეობას არ მიიღებ, რა წარმოვიდგენდი რომ ამაში გადაიჟდებოდა? წარმოვიდგენდი ის ეს არის 88 9 წელი, აღარ მახსოვს. ვისაც გონია რომ ფაშისტური გერმანიის დამარცხებასთან ერთად თვითონ ეს ფაშიზმი და ნაციზმი და ევგენიკა ესე თქვა და ადამიანების გარდაქმნა ეს ავადმყოფური იდეები გადაშენდა, ძალიან ცდება. საერთოდ მე გეტყვით რომ არც გერმანია არ ყოფილა ამის სამშობლო. სამშობლო ინგლისი იყო. ინგლისი იყო ნაციზმის სამშობლო და იქ დაიწყო პირველი ექსპერიმენტები სხვათა შორის. ძალიან კარგად თქვა ერთ-ერთ მასულიერმა პირმა კონსტანტინე ჯინჭარაძემ. არაჩვეულებრივად მიცა შეაფასებამ ყველაფერს. ეს არისო ჯანყი ღმერთის წინააღმდეგ. კი, ზუსტად ასე არის. ზუსტად ეს არის, ეკალიგარი. ზუსტად ესეა, ზუსტად ასეა, რა თქმა უნდა. ღმერთის ფუნქციაში რომ რატო უნდა გადააკეთო იმას შექმნა ესეთი, ხო? თუმცა საინტერესო კორელაცია, საინტერესო არის თვითონ მიმართება ამ ეგრეთ წოდებულ დეკლარირებულ ადამიანის უფლებებთან, როგორც ის დაიწყო ესე იგი, რომელიც ადამიანის ამ გაგებასთან და დაუშვათ იმ ვერსიასთან ამ იმ ეპიდემიოლოგიურ ასე ვთქვათ ინტერპრეტაციასთან სიტუაციის, რომელიც შექმნეს. ანუ ადამიანი როგორც ინდივიდი როგორ პოზიციონირებს სამყაროსთან. ზუსტად აი ეს მთელი ეს იზოლირების იდეა, რომ ესე მარტო ხარ და გარშემო ყველა შენი მტერია, ესე იგი და შენ ხო იყო ეს ადამიანი, ერთი ადამიანი განადიდეს ადამიანის იდეა, ესე იყო ადამიანი მთავარი და ასე შემდეგ. და სწორედ ეს თავის პარადოქსალურ წინააღმდეგობაში მოვიდა. თუმცა ეს ალკე საუბრის თემაა. ჩვენ ესე იგი ამით დავამთავროთ ჩვენ დღევანდელ გადაცემას. კარგად ზანდებოდეს ძვირფასო მაყურებლებო, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ყველა უნდა ვიყოთ ხიზლად განსაკუთრებით ბავშვებთან მიმართებაში. არ უნდა დაუშვათ არავითარ შემთხვევაში, რომ ეს ექსპერიმენტი ბავშვებზე ტარდებოდეს. ეს არის დანაშაული კაცობრიობის წინააღმდეგ ჩადენილი და თითოეული ჩვენთაგანი პასუხისგებლები ვართ და ნუ გავხდებით ამ დანაშაულის თანამონაწილე. ცალ-ცალკე ვერ დავიცავთ ბავშვებს, ერთად უნდა დავიცვათ. აქ ყველა უნდა დადგეს უკვე ფეხზე და ყველანაირი ზომა უნდა, ყველანაირი ზომების აღებია. აბსოლუტურად, ყველა ჩვენ ხელთ არსებული საშუალებებით ბავშვების გენური თერაპია არ უნდა დაუშვათ. არ გეგონოთ, რომ ვინმე გადაარჩენ თქვენ ბავშვს, რომს გადაარჩინოთ, ჩემზე გადაობენ, ეს ადგილას ობიექტივზე ვთქვი, რომ სარზლოები არ დამიდგეთ რიგში მეთქი, აცრილები თუ იქნებით ხო და მე მართლა მოვითხოვ ამას, ეს შაყირი იყო TikTok-ზე დადიოდა, მაგრამ სრული სერიოზულობით ვასხადებ, რომ ყველას უნდა ჰქონდეს აი ამ აცრილებს თავიანთი ისტორია და პასპორტი, რომელიც არღას უნდა იყოს დაფიქსირებული. მე უნდა ვიცოდე ოჯახში ვინ შემომივა და რითი აცრილი. კარგით, კარგად ზანდებოდეთ ძვირფასო ტელემაყურებლებო, კარგად იყავით, მომავალ შეხვედრამდე.